11 საათი და 25 წუთია საქართველოში თქვენ უყურებთ გადაცემას. მე დავიშა. ჩვენი ოჯახი. აქ პატარა სამზადისი არის ცხნოთ. არა ვარ დანიგაშვილი. ოჯახი ბას არა ხა? არა ვარ ბასა. ბასა სად არის? ბასა თვითონ იცი სად არის. არა გუში კახეთის ძერს მეკითხებოდა. მე ვთქარ მე რუკა ჩართე და ჩახვალ მეკიდა. რავი ჩავიდა თუ არა? ჩავიდა მე. არ ვიცი, არ ვიცი. ბასა თავის წინა საახალწლო სამზადისი აი კახეთის გზაზე აქ შენ სად გაკნიცა? მე აქ მაქვს. მე აქ მაქვს, მაგრამ სახლში უკვე გადავიარე სამზადისი, იმიტომ რომ ის მომთა შეიძლება დაძიხები ეზოში მაგ და მორთე ა მორთე მე ნამდვილი ცოცხალი დაძიხება რომელიც კაი ხო მე მორთე უცნაურა გაიზარდა და ორჯერ მეტი სათამაშო დაჭირდა წელს ოღონდ რაღაცა ესე იზდება რაღაცნაირად კარგია ჯამთე ცოცხალი კარგი ანუ ბუნებრივი ცოცხალი ნაძიხე გაქვს რომელსაც თან არც ჭრი არც არაფერი ამოდის და პირდაპირ თავავალო ტივი გამოსავალია ჩემი ნაძიხე გითხრათ მე რა ნაძიხე მაქვს აი აქ ამ სტუდიაში დაახლოებით 10 წლის წინ ჩემი თანამშრომელი იანა წულუკიძე, ნუ ყველაზე მაგარი გოგო და მისი ქმარი ზურა, რომელმაც გააკეთა დეკორაციად კარდონის ნაძვისხე, რომელიც ასე იკეცება და ასევე იშლება. აი ეს ნაძვისხე არის ჩემი მუყავს ნაძვისხე მაგ უკვე 10 წელია. კატა მაგაც ვერფერს შეურშვება. და სათამაშოები არ კიდია? ზემოთ ერთი სათამაშო მიკიდია იმ. და ფერებიც შესაბამისად არის. არანაირი ფერები და თეთრი ნაძვისხეა და ერთი სათამაშო კიდია. მრავალი წელი. ოღონდ ისეთ რამდენი ვიწვალე, ყველა ინტერნეტ საიტში შეშევედი რომ ენახა წელს რა ფერია მოდაში და რომ მოვინდომე ოქროსფერი გაირკვა, რომ ოქროსფერი არაფერი არ მქონდა და გამომივიდა, არ ვიცი რა. კარგი არა. ორი მომენტი ხო ზურჯი უნდა დაკიდო ვეფხი შავ ლურჯი ვეფხი თუ რა ვერანაირი ფერი ვეფხი ვერ აღმოაჩინებია კატა ხო ყავს სახში კატა შევღებო ხო შევღებე მე შევღებავ ჩემ ტიტულ კატას ახლა ასე როა კატა ხო მე კატა არ მყავს სახში ბავშვი მყავს რომელიც გონია რომ იმ ნაძვისხესაც წააქცეს რომელიც მიდგას მაგრამ მარტო ახალი წელს სამზადის მარტო ნაძვისხე ხო არ არის და ნაძვისხის დეკორაცია კიდე არის სუფრა კედლის მორთვა და ასე შემდეგ რაღაცა რიტუალები ტრადიციები რიტუალები ტრადიციები დღეს მარტო აი გარეგნული იერზებს აუბრ დეკორაციას ხო და აი რო არ დავღალოთ ეს ხალხი უნდა წარმოადგინო არაჩვეულებრივი ადამიანები ღონისძიების ორგანიზატორები ნინიკოვასაც და რუსლავ ზენზე შემოგვიერთდნენ იმისთვის რომ მოგცენ რჩევები რა გავითვალისწინოთ საახალწლო სამზადისთვის როგორ მოურთოთ ნაძვისხა როგორ მოურთოთ სუფრა და ასე შემდეგ სალამი მოგესალმები. პაპა მოგესალმები. პირველ რიგში დავიწყოთ ტენდენციები. ჯერ მოგვიყევით თქვენ სუფრაზე რა ხდება და რა უნდა გავითვალისწინოთ იმისთვის, რომ გქონდეს ტრენდული ბჭყალებში ამ სიტყვას ვიხმარ, ნაძვის უბრალოდ სუფრა და ასევე ნაძვის. და საიდან ყალიბდება ეს ტრენდები და ეს ამბები, ეგეც მაინტერესებს რო არ მოგაქვს რა ამაზე. 2022 წელი არის ვებხვის წელი, წყლის ვებხვის წელი, შესაბამისად. წყლის ყოფილა, ნახე. ცისფერი ამბობია. მიუხედავად იმისა, რომ ეს წელი თებერვალში დგება, ჩვენ მაინც ცოტა წინასწარმზე იმობთ ხოლმე და უნდა გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, მისი რაღაც ესეთი მოთხოვნები და ტენდენციები, რომ შემდეგ მთელი წელი გქონდეს კარგი და წარმატებული. წელს ვებხვის ის დამახასიათებელია ცოტა ისეთი სისადავე, იმიტომ რომ არ უყარს არაფერი. ეგ ყველაფერი მერე მოგვიყავით, ეხა სუფრა მოგვიყავით. ხო, აი არ უყარს არაფერი. მერე განოპრანჭული და შესაბამისად ხო, სუფრის გაწყობაშიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ უნდა იყოს მაქსიმალურად ბუნებრივი ინგრედიენტები და დეკორაციები ჩვენ სუფრაზე. მაგალითად, ხის ტოტები, ნაძვის ტოტები, რომ შემოვიტანოთ ბუნება მაგიდაზეც და სისადავე და სილამაზე უნდა სუფევდეს. ფერებსაც გეტყვით ერთ-ერთ სიტყვას. მწვანე, ლურჯი და ვერცხლისფერი, ოქროსფერი, ნარინჯისფერი არის წვანდელი ფერები. ჩვენ შემოგთავაზეთ ამ შემთხვევაში ორი ფერი სუფრა. ერთი არის წვანდელი წლის ტრენდი რომელიც პანტონმა ფერი ეს რაღაცა ვერი ფერი რო არის ფერის ერთ-ერთი გრადაცია ლილაკის ფერია უფრო ლურჯის თბილი ტონი ვერი ფერი რა არის ბოდიში მე როგორც მოგვიცი ახლა ჩამორჩი ტენდენციებს წელს სახელდება წლის ფერი წელს პანტონმა გადაწყვეტა რომ შეექნა სპეციალურად ამ წლისთვის ფერი პირველი წელია როდესაც შეექნა ამ პანდემიის და მდგომარეობის დან გამომდინარე და ეს არის ლურჯის თბილი გრადაცია. ესეც არის, ეს არის ცოტა ლილაკის ფერი და ოდნა უფრო ხო. ძალიან ტრენდულია ეს ფერი ყველაფერში, არა მარტო სახლის დეკორში, არამედ ზოგადად მოდაში, დიზაინში. ჩვენთვის ეს არის ის ფერი, ხო, უფრო? აი ხო, ის ფერის რაღაც ისეთი ღია ტონალობა, რომელიც ჩუჭყიანი ვარდისფერი. ხო, ჩუჭყიანი ვარდისფერი ცოტა ის ფერში გადადის, ლილაკს ეძახიან და სხვადასხვა ტონალობები აქვს. ერთმანეთისგან სხვათაშორის რადიკალურად განსხვავებული ტონალობებიც არის ამ შემთხვევაში, მაგრამ რაღაცა ეს ფერი არის ყველაზე აქ
актуалური წელს. Ნინიკო, რატო გვაქვს ორი სხვადასხვა მაგი და ეს რომ მოგვიყვეთა რა ორივე აკმაყოფილებს თუ არა ტენდენციებს, იმიტომ რომ საკმაოდ განსხვავებულია. აი, გეტყვით ახლა. ესე იგი, ერთი უფრო რაღაცა ისეთი ბუნებრივი დეკორაციით გაწყობილი მაგი და მოგემზადეთ და მეორე ცოტა უფრო სადღესასწაულო ვერცხლისფერ და ლილაკის ფერში. Ერთი არის უფრო ისეთი, რომელსაც ყველა შეძლებს დაამზადოს ნაძვის ტოტებისგან, თქვათ ყოველწლიური საახალწლო ხილისგან, ისეთი როგორიც არის მანდარინი და პორტოხალი ყველას მოგვეპოვება, დარიჩინის ჩხირები შემოდის ბუნებრივი ინგრედიენტები, რომელიც შეგვიძლია თქვათ გავაფორმოთ ისევე ესე ტოტებით და დავდოთ ლამაზად მე რა მაგიდაზე. აი იქით ხდება რაღაცა აქცი ლამაზე, ჩირები არის? ხო, ეს საერთოდ ძალიან ტრენდულია წელს და ძალიან დიდი ხანია უკვე ესეთი ბუნებრივი ბრივი ნატურალური ინგრედიენტების გამოყენება დეკორში, ეს არის ჩირი და დარიჩინის ჩხირები, რომელიც ასევე შეგვიძლია ლამაზად, ლამაზ ლარნაკებში ყოველს მოგვეპოვება სახლში ჩავაწყოთ. ერთი კარგი არომატი აქვს და ძალიან კარგი არომატია, ნატთან ერთად. ნატთან ერთად ქმნის ნამდვილ საახალწლო ისეთ მყუდრო გარემოს ერთად. შეგვიძლია რომ ჩავაწყოთ სხვადასხვანაირ ლარნაკებში და უკვე იქნება ლამაზი დეკორაცია მაგიდისთვის. რაც შეეხება აი ამ დასაფენებს, რომლებიც წარმოდგენ ნელი გვაქვს, ეს არის უბრალო შესაფუთი ქაღალდი, რომელიც სხვადასხვა პრინტით იყიდება ყველგან. თქვენთვის სასურველია. ანუ ესე მარტივად მივდივარ მაღაზიაში შესაფუთ ქაღალდზე. კოლორიტში თუ მაქსიმალურად ისეთი დეკორაცია მოგომზადებინა, რომელსაც შეძლებს ყველა თავისი ხელით გააკეთოს და გამოზოს თავისი სახე. თქვენი სასურველი პრინტი ვთქვათ, რაც გაქვთ სახლში, რაც უხდება თეფშებსაც. სანტა კლაუსი ნაძვის ხე და ასე შემდეგ, ხო? ნაძვის ხესაც შეგიძლიათ ესე გადააფინოთ სუფრაზე და რაღაც დამ ტებით ელფერ შეძენს თქვენ სუფრას და ცოტა ისეთი უცხო ელემენტი იქნება. აუ რა კარგი გამოსავალია. მე ვფიქრობ ორი კვირა უკვე სუფრასად ვიყიდო და ფანტასტიკური გამოსავალია მარტივად და თან ძალიან იაფა. უნდა იყიდო მე რიშოუ ეგეთი ფერი. სხვათაშორის მე მინდოდა ვიყიდე სულ სხვა რაღაცის გამო. აი ეს ქაღალდი თქვენ რასაც ახლა სუფრად იყენებთ და მომრჩა ძალიან დიდი რაოდენობი შესაფუთი ქაღალდი და ანუ მე მაქვს ახალი სუფრა. დიდი მადლობა ეს მარტივი გზისთვის, იმიტომ რომ მართლა გადაგდებას ვაპირებდი და გამოვიდა. ძალიან დიდი რაოდენობის გაქვს. გაგინაწილებთ კი ორი შეკრა ვიყიდე დიდი ფურცელი. ერთი მართლაც დაახლოებით აი მის ფერია, very perit როგორია. ჯერაგ რეპეტიციობდით კი? ანუ როგორც მივხვდი, შუშის ჭურჭელი, ანუ ბროლი არის ახლა როგორც ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? შეიძლება ბროლი არ ქონდეთ სახლში, მაგრამ ქონდეთ რაღაცა შუშის ელემენტარული ჭურჭელი, რომელიც როგორც ვიცი, ვეფხს უყარს. აქეთ და. აქეთ მოვძავს. ნინიკო. აა, ნინიკო წავიდა და გასწავლოს რაღაცა. მოსათანად წავიდა. მე მგონა გაბრაზდა და წავიდა. აა, აი ეს დეკორაცია ვერცხლისფერი ტოტები, ხო? ასე დავარქვათ ახლა თქვენი ხელით არის აწყობილი. აი ეს არის ძალიან საინტერესო რაღაც. წელს საერთოდ ძალიან მოდაშია და შემდეგ წელსაც მოდაშია ვინტაჟი. ძალიან ბევრმა ადამიანმა და დიზაინერმა გამოიყენა ეს მიმართულება თავის დეკორაციებში, იქნება ეს თუ ტანსაცმლის ხაზში, ასევე თბილისშიც და საქართველოსშიც რაღაც ყველა მიდის სიძველისკენ. ორი მაღაზიებიც გაიხსნა ვინტაჟ სტოკი. რაც ასაკ შედიოდა, უფრო მიზიდავს ეგეთი ადგილი. სიძველი, ოღონდ აი უკვე არა მარტო ჩვენი დედის დროებით ისაა გადავწდით, ხო? და შესაბამისად ამ დროს ჩვენ როცა ეხა რაღაც გადაღებები გქონდა და გავიხსენეთ რა შეიძლება უცხო იყოს დეკორის მხრივ და ასე შემდეგ, მოგვაფიქრდა ძალიან ძველი ნაძვის ხე, რომელიც ყოველას ბებიას ქონდა. ნინიკო და განწარებული მახსოვს აი ჩემთვის მაგალითად პატარებიც იყო საშუალო ზომის. დიდებიც იყო. დიდებიც კი ჩვენ ესენი მოვაგროვეთ მთელი თბილისის მასშტაბით ამ გადაღებაში გამოვიყენეთ და ისე მოგვეწონა და ისეთი ლამაზი შემოიტანა რაღაც თან მოგონებებით ეს ბებიის, ხო, რაღაც და შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ წელს ჩვენი ხაზი ყოფილიყო მთავარი ეს ნაძვის გაგიჩევიათ. როგორია, მე რაღაცა ვერ მე მგონი ახლა გაახებენ ის დიეჩო მაქვს. აი ჩვენ თეთრი არის უბრალოდ, შეგიძლიათ თუ გაქვთ ეს გააცოცხლოთ, გამოიღოთ საკუჭნაობიდან და ააწყოთ და
არც არაფერი მორთო არ ჭირდება, იმიტომ არის ლამაზი, უბრალოდ განათლებას გაუკეთებ და უკვე თავისთავად ძალიან ლამაზია. აი, დახსოვდი, მე ესე ვერ ჭირდება. რომ მოსაც თავის ხერხზე წყობა. კი, ამ შემთხვევაში ხა რა წამოვიღეთ ჩვენ და რა გაკეთეთ? ან მაგიდის ცხენა მხარეს როგორც არის გაკეთებული, ცოტა რა აგიხსნათ. როგორ გააკეთეთ? ხო, გადავახალისეთ ეს ნაძვის, ხო თქვა ზოგი. ეს არის. არა, იყოს ეს მეტერება შესაძლებელია. არა, ხო ხო არ იყოს უბრალოდ მაგიტო. არა. ეს არის ელევაზე ნაყიდი, შესაფუთი. მილეთ შესაფუთი. ამოვიცანი. მეც რო ამოვიცანი მაგარი. მილეთი შესაფუთი თერმო რაღაც მასალა, რომელიც ასევე ვერცხლისფერია და ძალიან კარგი ფერია, უხდება, ხო? შეგვილია ეს. შეგვილია. ჩაო, წელი და პირ რაღაც ესე. აა, სხვადასხვა მიმართულება. მაგარი მაინტერესებს როგორი იქნება? სადგამი? ხო, თუ ეს იდეა. ეს არის აი რაც დევს სუფრაზე. შეგვიძლია დავაკროთ სუფრაზე. მოდა დავაკროთ. დავაწყებთ პირდაპირ სუფრაზე. ესე გენიალური იდეა მომივიდა. სახასულა შეხედე. მოიცე მეც გენიალური იდეა მომივიდა. და კიდე შეგიძლია რკინის კონსტრუქცია ჩვენ თვითონ გავაკეთოთ. წვიმა ყველგან იყიდება და სხვათა შორის ძალიან ხელმისაწვდომია. ყველასთვის და მოახვევა. რკინა ელიავაზე ახალ იყიდება ძალიან ბიდრეკადი. არა, ელიავა არის ძალიან კარგი. აბაში ქუჩაზე არის პატარა ელიავა ქვია. და რომ სახლის ხელსაქმე თვითონ გააკეთე. მე გიჟდები სახლის ხელსაქმეზე და ამიტომ პირდაპირ ჩალიხიდები ეგეთ ადგილებზე ვაფრენ. მე ძენი რაღაც ახალი აღმოჩენა შეიძლება ჩვენც ახლა სულ რო დავდივართ. ძველი ახალი. კი, ძველი ახალი. ჩვეულებრივი რაღაც მასალა შეიძლება უცებ ინსპირაციის წყაროს კი გახდეს. ახლა მე თავსახურები შეგიძლია თამაში ჩაარჭოთ. ამოჭრათ შეგიძლია წინასწარ მე ჩაარჭოთ ეს თავსახური და თავს. ესე იგი ნოლი ხარჯი ფაქტიურად ხო? იმიტომ რომ ბოთლის თავსახური გვაქვს ახში. მოდი არ ელიავა. უიაფესი, ჩვენი ბებიის ნაძვის ხე ელიავა და აუ რა კარგია. სანთელი. ესე იღურა შედა. ნოფერსი შოვი. კი, იქ მართლა ყველაფერი შევი და ყველაფრის გარაღაცის გაკეთება ეს ცალკე უნარია, რომლითაც დაჯილდოვნილი ჩვენი სტუმრებია. მე მესახიფათოელო მაგრამ ეს პატარა არის ხა. რა უნდა მიაქვს? არა, არ წაიკიდება თუ ჩვენ ესე გავაკეთებთ, რომ ნახე რა ლამაზი რაღაც შექმნეს ორ წამში. დაბალი ის ხო იქნება. ლუცა. ბატონო. სანის მოარიდი ასანთი. არ გაკეთებს. აკეთ გამოი. აი რაღაც ესეთი დეკორაცია გასასვლელი სახით მაგიდაზე და აქვე შეგვიძლია რომ სხვა რაღაცების დავამაგოთ. იგივე ის პორტოხალი შეგვიძლია აქაც გამოვიდეს. პორტოხალი, მანდარინი შეგვიძლია თქვა კბილის ჩხირით აქ ჩავარჭოთ და სხვადასხვა ისინი ჩირით შეიძლება რაღაც ლამაზი ჩირები და ანუ ერთადერთი ხარჯი გვაქვს და უნდა ვიშრომოთ იმისათვის რომ წავიდეთ ბაზრობაზე. ე გავიყინოთ, ცოტა დავხარჯოთ მაქსიმუმ რაღაც 10 ლარი ალბათ. დათვა, დათვა უკვე. და გვაქვს ესეთი არაჩვეულებრივი აქსესუარი რო არის მაღაზიები ყველაფერი შეგიძლია მე უბანში პატარა ელიავა მაქასი დაარქვეს მაგალითად მაღაზიას და დოლიძეზე ბარ აბაშიძეზე დოლიძეზე არის ანუ ყველგან არის უკვე იმენად საჭირო რაღაცაა მაგრამ მეტერეს სხვათაშორის ნახე ერთ ვიდეო რომელიც ალბათ თქვენ კარგად იცით ჩემთვის იყო აღმოჩენა იმიტომ რომ ახლა რომ ამბობთ რომ მანდარინი და პორტოხალი არის ძალიან ტრენდული და გამოვიყენოთ აი ორცხობილების საჭრელი რო არის სომის, ნაძვის ხეები არის, გულები არის, ვარსკვლავები არის, იმითი ჭრიდან მანდარინის ქერქს, ცედრას და მე იყენებდნენ დეკორაციაში და გამოდიოდა ულამაზეს და სუნია ფანტასტიკური. ფანტასტიკურია, ხა ის არის ძალიან აი რომ გუგში რო ჩაწერო რაღაცები სასწაულები ხდება, აი რომ ვერც კი წარმოიდგენ, ისეთი რაღაცები კეთდება რა ელემენტარულად. ხანდახან არ გჯერა კიდევაც, აი რომ შეხედავ რაღაცა და რამდენჯერ დამხმარებია რაღაცისთან ბოთლი და რაღაც ამოღება, იქ თავსახური თურმე. როგორია რომ ეს ხორება რაღაცა სწორედ ხსნი თურმე ვერ არ არის ეგრე და სხვანაირად თურმე ის რატო აქ თურმე ის რაღაცა ამოსაწევი ეგენ გავიგე რაღაცება. ყველაზე ვერ ვიმახსოვრემ კარგად. ეგ არაფერი რო დაგჭირდება გამახსენდება. ყველაზე მთავარი მაინც იცით რა არის ამ პანდემიისას ყველა ჩავიკეტეთ სახლში. დავიწყეთ მზადება რაღაცეების, ხელსაქმითაც დავკავდით და ალბათ ყველაზე მეტად ფასობს ის, რასაც ჩვენ თვითონ ვაკეთებთ ჩვენს ოჯახის წევრებთან ერთად და ეს არის ალბათ მართლა უნიკალური საშუალება, რომ აი შვილები, დედები თუ ყავს, თუ არ ყავს, ვიღაცა მაინც ყავს ოჯახში, აი ესე ერთად დავშდეთ და აი რაღაცა გავერთიანდეთ და საერთო ენერგია ჩავდოთ ახალ წელს. მე მგონია რომ
სურვილებს თუ გულწრფა და ჩაიფიქრებთ ის ყველაფერი ახსნა. ეს რაღაცა ეს მეწოდება რაღაც მომეთია მაგინდაზე და მაგინდაზე დავდე ლამაზე. აა ეს არ არის ეს მეწოდება. აუ ეს დამაიტა ეს ზოგადად ინტერესო საგებია რომ თქვენ ხო როდესაც აკეთებ ღონისძიებების ორგანიზებას ნუ ბუნებრივია რაღაც ტრენდებს და სურვილებს ითვალისწინებთ დამკვეთისას მაგრამ და გაქვთ ესეთი უნარი რომ კრეატიულად გადაწყვეტთ ყველაფერი და თანიაფად მაგრამ აი სახლშიც ესე უდგებით აი ამ ყველაფერს ეს ერთად თუ მიტოვებული გაიგინეს ბაცი ბათუმში ვიცხოვრობ ზღვაყარში რო არ ჩადის. აი ზუსტად ხომ ანუ ეს გავაკეთე პირველად ესეთ რაღაც ვიყიდე ბუნებრივი ნაძვის ხე ვიყიდე ძალიან ბევრი წვიმა ფარდები რო არის ესეთი გალმაზია დაჭრილი პირდაპირ ესე ჩამოვა ფარე ნაძვის ხე და მარტივად ძალიან სხვათა შორის განათებებთან ერთად ძალიან ლამაზი გამოვიდა რა თქმა უნდა ლამაზი გამოვა და წელს ნაძვის ხის მორთულობაში ძალიან მოდაშია ვინტაჟი ძალიან ბევრი პოსტი შემხვდა მაგალითად სოციალურ ქსელში როცა ადამიანები ეძებენ აი ამ ბებიის შუშის სათამაშოებს აა სათამაშოებზეა ძალიან დიდი მოთხოვნა შარშანაც იყო მაგრამ წელს მართლაც უმხდება და ამიტომ აი რაღაც ეს მიმართულებაც ნაძვის ხის დეკორშიც გამოიყენა ზოგადად აი როგორ გინდება ეს ტრენდები, აი ვინ ადგენს და აი არის თუ რა კავშირში თქვათ იგივე მოდასთან ჩაცმულობის კუთხე. შენ ახლა ნახე დევნა გოსალი ახალ კოლექციას ნიშნებს რო დადებს, მე ნახე ტენდენციები, მაგრამ ჩვენ ყველა სახლში გვექნება ყველაფერი დაწმუნებული. შევხვდა დევნას ახალი ნაძვის ხე. ნახე, მეც ნახე. ხელთაცმანებით და პირბადეებით გაკეთებული. აჰა. მაგრამ დევნა ამბობს რომ მე აუცილებლად იმ ნიშნებს გავაცოცხლებ, რომელიც 90-იან წლებში ჩვენი ყოველდღიურობა იყო, ასე რომ დაწმუნებული გააფიანებია გააცოცხლოს მაგანდა ის რაიუთები გააცოცხლოს. არ ეცეა ტოიკეთ, მაგრამ აი რუსო მახსენა რომ მომავალ წელსაც ძალიან აქტუალური იქნება და ესე წინასწარიცით უკვე აი თქვა მომავალ წელს რა იქნება და ასე შემდეგ. აი რითი დგინდება ეს ყო? არის ეს ტენდენციები სხვადასხვა სტატიებში. ჩინური კალენდრის მიხედვით თვითონ. ანუ ცხოველს რაფერი უყვარს, რა სტიქი ის არის და ასე შემდეგ. როგორი ხასიათი აქვს და ამის მიხედვით საქართველოში უცხოეთში უფრო უცხოეთში არის თვალი მოდას უფრო მეტად ხო იცი ახალი წელი მართლა დიდებულურ ქვეყნებში ანუ ჩვენთან დიდი დღესასწაულია ევროპაში უფრო შობას ზეიმობს ზეიმობს და მე მინდა ყველას მიულოცო აქედან ვინც გვიყურებს ან არ მიყურებს და თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაული იყო გუშინ და ახალი წელი ხვანაირად მიმდინარეობს ჩვენთვის თავარი დღესასწაული მაინც ითვლება ახალი წელი რა თქმა უნდა შობაც მაგრამ ახალ წელს ზეიმობთ ქუჩებს ვრთავთ კონცერტებია უფრო დიდი ხალისი გვაქვს და მე მგონი ძალიან დაგვეხმარება ყობის ამაღლებისთვის აეს ნიფთები რომელიც სახლში თერაპია რა შენ თუ რაღაცებს აკეთებ ვისთვის თერაპია და ვისთვის ნერვების გლეჯა ეგეც თერაპია შენ თვითონ რო იგლიჯავ ნერვებს ხარ რო გაგლიჯავს ეგ არ არის თერაპია შენ რო იგლიჯავ ნერვებს ეგ თერაპია ეს არის კიდე რაღაც აი გავიგე რა ფერები არის მოდური მაგრამ არის რაღაცა ფერი რომელიც არ უნდა გამოვიყენო თქვა იგივე ასტროლოგიური კალენდრის გათვალისწინებით იგივე მოდის ტენდენციების გათვალისწინებით აი წელს რა აღგვეძალება წელს ამბობენ რომ არ უნდა გამოვიყენო წითელი ფერი წელს გავიხადე. გეტყვით რა, წითელი ფერი, რომელიც ინტენსიურად შეიძლება იყოს ოთახში, აგზნებს ადამიანს და იწვევს აგრესიას. თავისთავად, ამიტომ ხშირად აი სახლის რემონტს ვინც აკეთებს და უნდა ფერადი კედლები და რატომ რაღაც ირჩევენ წითელს, ყოველთვის ეუბნებიან რომ მოდი თავი შევიკავოთ წითელი კედლიდან, იმიტომ რომ რაღაც დროის განმავლობაში, ხო, მაგრამ ეს ვერ იქნება ხო ტენდენციის მიზეზი. თუ შეიძლება რა ესეც გახდეს. თუმცა რა, აი წელს მაგალითად ეხა როგორც ანტონმა გაითვალისწინა ზოგადად ეკოლოგიური მდგომარეობა. სოფლიოში გაითვალისწინა, რომ არის დაძაბულობა, არის რაღაცა ეს პანდემიიდან გამოწვეული ბევრი პრობლემა და შესაბამისად დაგვამშვიდა ცოტა ესეთი წითლის და ლურჯის მიქსით. ანუ დაამშვიდა ეს ორი ვექტორი. ხო, სადაც მეტი იქნება ლურჯი, უფრო ლურჯისკენ იქნება წასული და ეს არის რაღაცა წლის. ხო, ცივშვიდის ფერია და სხვათაშორის ძალიან საინტერესო რატო ქვია ფერი. ხო, ფერი როგორ ქართულ ენასთან და ამიტომ ვერი ფერი ძალიან კარგად გაირითვა. ჩვენთვის აი ძალიან ფერი გამოდის თამაში. ძალიან ფერი, წლის ფერი, very ფერი. და ნაძვის ხეს რა შეეხება ვინტაჟური გასაგებია, თუმცა გვაქვს თუ არა ნება დართული, მოდის მესორების გარო, ვთქვათ შეურიოთ ფერები თუ ჯობია რომ ერთი ფერის იყოს და სადა. სადა და ერთი ფერის წელს არის ყველაზე აქტუალური როგორც სკანდინავიაში. სკანდინავია
სკანდინავიური სტილი და ეს რაღაც მინიმალიზმი, ასევე ვეფხვისთვისაც ჯობია, რომ ერთ სტილში იყოს. აი, სადაც წავიკითხეთ ჩვენ რა წყაროებშიც, ჯობია, რომ სახლის თითოეული კუთხეც მომრთოთ, რაღაც ყველა ოთახში შევიტანოთ საახალწლო დეკორაცია, თითო რაღაც დეტალის სახით, მაგრამ არ უნდა აცდეს ერთმანეთს, უნდა იყოს რაღაც ერთ სტილში. Თუ არ შევიტანე, რა ხდება? მე როგორ ზარმაცი, ზარმაცი იდეა სახლისი გეკითხები შეხა. შეიძლება ხო ოთახს წარმოადგენელი ყავს სახლში, ასე რომ შეიძლება თითოეული კატამყავდა, ამიტომ ორი ერთ გარეკარი უკვე. კატამშვილი ერთად და ძალიან მდგომარეობა, იმიტომ რომ ბავშვს უნდა უკვე 9 წლის არის და ბავშვს უნდა ნაძვისხე და 3 წელია ნაძვისხე ვერ გვაქვს და 9 წლის არის ვინ? ბავშვი? ბავშვი. კატა? კატა. კატა ახალია. კიდე ძალიან მაგარი გამოსავალი გიქრა. კატა, რა თქმა უნდა, თავის წესრიგ სახლში დამიჯერე. ჩემს მეგობარს ყავს დიდი ძაღლი, რომელიც ასევე აი ყველაზე დიდი მტერია ნაცვისხის და ასე ძალიან მარტივად გადაწყვიტეს შემოქმედებითად მიუძღვნენ საქმეს. ეს თელი სათამაშოები, წვიმები და ის ყველა აქსესუარი რაღაც ჩვენს სუ ორმაგის კოჩით ჭერზე ააწებს. ხახო, ეს არის ძალიან ლაზი. ვინც ჩემნაირად კატის და ძაღლის გამო არ დგავთ ამ ყველაფერს. მაგიდაზე თაროებზე შეგიძლიათ აი ყველაფერი აიტანოთ ჭერზე. მართლა ძალიან ლაზია. გეფიცები, შენ გასაიხოთ ფიქრი. ჩემი ძაღლი არ დაკარგა 3 წელია უკვე, საერთოდ არ აინტერესებს ის ხარ და იმიტომ. აი არ აინტერესებს. არა, ნინიკოს კატა იმ დღეს წიწვები შეჭამა. უყვარდა ის ინტერ ბუნება როგორც კი შეიძლება. ჯერტი მათთვის წიწვით ამალია ცხოვრების ეს ხარება გაწმენდაში. კი. აი სერბილია კი. დიდი ანუ გადავედი კატალოგიაზე ხა ჩვენ არის. მაგრამ ჩემი აზრით თუ გულგულობს ახალი წელი მაინც მოვა შესაძლებელია. ვერ გააკეთოთ ეს და ვერ მოიზიდოთ, ვერც ეს მილის შესაფუდი და ვერც წვიმები ამის არც დრო არ გქონდეთ და ეს იმას არ ნიშნავს რომ ახალი წელი თქვენთან არ მოვა, მაგრამ თუ მოინდომებთ ყველაფერი კარგად იქნება, ასე მარტო. გავედით რეკლამაზე თქვენ წარმატებები. მადლობა. სასიამოვნო საუბარი გამოგვივიდა ნამდვილად და აბა თქვენიც. და აბა ჩვენიც ხარ რეკლამაზე გავედი და მალე დაბრუნდებით. აი დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ არაჩვეულებრივი სტუმარი ყავს, რომელიც მოგესალმებით პირველ რიგში ქალბატონო თეა, მე მინდა მივესალმო მას. ეს არის ადამიანი, რომელმაც პატარა შესავალს გაუკეთებ, ხო? ხო, პატარა შესავალს გაუკეთებ. ჩვენ გვითხეს როგორ უნდა მოვრთოთ ფერების თვალსაზრისით რა უნდა იყოს, მაგრამ თეა გოგოხი არის ადამიანი, რომელიც უშუალოდ გვასწავლის ჩვენი ხელებით როგორ გავაკეთოთ ეს ყველა ფერი. ხო, მაგრამ შესაძლებელია. შესაძლებელია და თან მინიმალური დანახარჯი. მინიმალური დანახარჯით. აი ხა, ქვები მაგრამ რიყის ქვებია უბრალოდ. ანუ ერთი კარგი გასეირნება გვინდა რომ საღამო სახლში კონდეს მასალა. თავისუფლად შეიძლება. ამის განე ხა ეწყობა, აი უბრალოდ სპეციალურად არ შევღებე განახოთ რო ქვედა მხრიდან ქვა არის ნამდვილად. ამის განა ეწყობა ეხა ნაძვისხე თქვენ თვალწინ. თვითონ ეს მასალა არაფერი არ არის. ეს ეს ნახატებია და ეს არის მუყაოსგან გაკეთებული. და დარასილამაზია. ხო. და ასე შეიძლება და ეს არის ჩვეულებრივი წიწვი ნაძვისხე ეწყობა. დიახ, ცოცხალი ნაძვისხე. ნატურები წინთება. ნატურები წინთება. ბამბათოვლის იმიტაცია პრინციპში ასე მარტივად ჟღერს. ძალიან მარტივად შეიძლება. აი ჟღერს, ხო. ძალიან მარტივად შეიძლება თვითონ ახალი წელი იმდენად მრავალფეროვანია, ხო, და ბწყიალა. ჩვენ შეგვიძლია აი ნებისმიერი ნივთისგან, აი ასოციაციას ხო იწევს ირემი ახალი წლის ჩიტები, ნუ ეხა ძალიან ბევრი ფრინველია, ცხოველი არ ვამბობ ეხა გოჭზე და იმ დაუბზე. რაც უმასაუბრებ დეკორაციაზე, ხო? და ამიტომ ეხა შემიძლია თქვენ თვალწინ ავაწყო აი ამ ქვებისგან, აი ესეთი რაღაც. ესე იგი, როგორც მივხვდით, სხვადასხვა ზომის ქვები გვჭირდება, რომ ალბათ სხვადასხვა ზომის ქვები. კონუსის ფორმის ნაძვისხე გამოგვივიდეს საბოლოოდ. ეს სილიკონის თოპი, ხო? კი, ეს სილიკონის თოპი, ეს ნუ რაღაც საოცრება, ნემსია და ეს ყველაფერი ჩაპუჩია, ლურსმანია, ყველაფერი აბსოლუტურად. ეხა განახებთ, უბრალოდ აი ამ ქვაზე მუყაოს ქაღალდს ვაწებებთ, რომ შემდეგი ქვა კარგად დაეკროს. თუმცა მანამდე გაქვთ შეღებილი და რაღაცა მოხატული. შეღებილია, მოხატულია, უბრალოდ თქვენი გემოვნებით შეგიძლიათ. ბურთულები დაახატოთ, ეხა ვისაც ძალიან ესეთი მაქმანების ხატვა არ ეხერხება, აი ამების წერტილები მაინც დავასვათ უბრალოდ. ფერები თქვენ თვითონ შექმნით, თქვენი გემოვნების მიხედვით.
ეს თოფიც სილიკონის მეგობრებო იყიდება თითქმის ყველა მაღაზიაში, არ მოითხოვს დიდანა ხარჯს. ელიავას გარდა ყველა უბანში უკვე გაიხსნა პატარა ელიავა. კი, ნამდვილად ყველგან ვიყიდით. კი. ეს რაღაცა რავალ სართულიანს ვაკეთებთ, ხო? როგორც ხო? ხო, ნაძვის ხეშე იყო. აი, ხა ნაძვის ხეშე. ცოტა პაპარავდება. ჯერჯერობით ქვა ენერგიის მატარებელია და ისედაც არ არის ცუდი სახე. აი, ეხა ჩემთვის ითით რა არის, ქვის მოხატვა, თითქოს ცოცხლდება, ხო? ასეა, კი. რაც გინდათ დაახატეთ, ფრინველი იქნება, ცხოველი. აი, ხა თან გეტყვი. არა, აკრილით ხატავთ, იმიტომ რომ ბევრს დაინტერესებს ალბათ. აკრილით ხატავ, აკრილით ცოტა ისეთ ბუნებრივი საღებავია მაინც და ადვილად შრება თან. ხელებსაც არ დავისურვით. არ დავისურვით ხელებსაც, რომც დავისვაროთ, ნუ ეხა მარტივად ჩორდება. ნამდვილად, არანაირი პრობლემა. თავი არ დაგვესხას, იმიტომ რომ ხელია. კი. ნახეთ რა ლამაზი ნაძვის ხე გაკეთეთ და ორ წამში ქვებისგან, რიყის ქვებისგან. აი, ასე ლამაზია. და პატარა ვარსკვლავი დავაკეთე, აი ეს იყიდება ყველგან ჯოხები იყიდება. ეხლა აი აქ. ხილა? ანუ შემოქმედებითად ფიქრი არის საჭირო იმისთვის რომ მარტივად გავილამა. ვაი მე რა ლამაზია. ესე უცებ. შეიქმნა უცებ ლამაზი. იგივე. ძალიან მარტივი არის მოხატვა. დიახ. თუ გინდათ განახებთ როგორი ხატება, უცებ. კარგი იქნება. ცოტა ხატვაც უნდა იყოს. ცოტა, არა, იცით რა არის? თქვენ თვითონ ნამდვილად შეგიძლიათ თვალების და ცხვირის და ნისკარტის გაკეთება. ეს ყველაში ყველა ვისწავლეთ. ანუ ფაქტიურად რა არის, იცით? წრე, ორი წრე, სამი წრე. აი, ხო, ხა, რასაც გიჩვენოთ და თქვენ. აბა მეტი არა. ფაქტიურად მე ვაკეთებდი მაგას ახალგაზრდობაში, უბრალოდ ქვევრ შევღებავ და მე ლაქსუსავდით ხოლმე და აპრიალოდი გამოდი. შეგიძლიათ ლაქი წაუსვათ, შეგიძლიათ ისედაც ეფექტურია, მე ვფიქრობ. აი ესე. ახალ წელს ელოდებოდი ალგასაკუთ. არა ისე. ქალბატონ თეა, ვიდრე აკეთებთ კითხვა მინდა დაგისვათ. ალბათ ეს არის თქვენი ტრადიცია წინა საახალწელს. ნამდვილად. ამის გარეშე ალბათ თქვენთან ახალი წელი არ მოდის. ორი თვით ადრე ვიწყებ უკვე დეკორაცია, ოქტომბრის თვით დავიწყებ უკვე დეკორაცია. ევროპულად ვდგებით ახალ წელს. ყველანაირად. დიახ. ქართულადაც, ევროპულადაც. არ იქ ძალიან ადრე იწყებენ ამიტომ ახსენე. ნუ ევროპულად კი, ნამდვილად ეგრე გამომდის, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ახალი წელი არის რაღაცა ესეთი ბედნიერების მომტანი, სიახლის მომტანი და მით უმეტეს, როცა შეგიძლია ესეთი რაღაცეების გაკეთება, ესეთი იაფასიანი რაღაცეებისგან რაღაც სხვა სტიმულია, ხო? რა თქმა უნდა. თქვენ თავად როდის დაიწყეთ აი ეს ყველაფერი, როდის აღმოაჩინეთ, როდის მიდიზით? იცით რა არის, ყოველთვის რაღაცას ვაკეთებდი, მაგრამ აი ბოლო 3-4 წელია მაინც განსაკუთრებული საახალწლოზე გადმოვა. საახალწლოს. და ოჯახის წევრები როგორ უდგებიან, გეხმარებიან, ერთად რა არის? მყავს და რომელიც ძალიან კარგად ხსოვს თოჯინებს. ანუ ისიც ჩართულია ამაში თემატიკაში და ნუ ჩვენი სახლი არის რაღაცა დეკორაციების. აუ რა ლამაზი სახლი გეკნებათ წარმომიდგენია. ისე პრინციპში სადღაც თუმრად რომ მივდივარ. კი, ძალიან მიზიდავს ხოლმე მათი განწყობა სახლში, ვინც აკეთებს. ჩემს სახლში ეს განწყობა არ არის ნამდვილად და მე მგონი დღეს რადიკალური ცვლილების და რადიკალური ზომების მიღება. აქე და პირდაპირ ელიავაზე მიდი ხა? სულ არის მოგავს ნაძვის ხიზამბავი? იცი რა, მე პირადად მხიბლავს და ძალიან მომწონს რაღაცის კეთება. მე ხერხება ხელსაქმე. შემიძლია სწორა და კარგად წერვა, აკადემია დამთავრებული მაქვს. აი რაღაცები და ახლა თქვენმე სტიმული მომეცით საბოლოოდ რომ მე სახში ჩემი ხელით გავაკეთე. რა ჩამოყალიბე თერაპია თუ რომ ეს დამთავრებული მე აკადემია არ მაქვს დამთავრებული. ისედაც შეიძლება რაღაცს გაკეთება, უბრალოდ პატარა გემოვნების ამბავიც არის, ხო? უნდა ჩამოყალიბო რაღაცა ინდივიდუალური ეხა. ფანტაზიაც. აუცილებლად გამოყალიბდა. აი განახეთ ეხა, ნახეთ რა მარტივად კეთდება ორი წრე, თვალები მზადარი, თვალი, ცხვირი. აი ესე. ალბათ თუ შეგეძლო ჩაპატონებულიც გააკეთო. ჩაპატონებული. მე როგორ მეტყველი რო იყოს, აი აქ თუ დააკვირდებით, ხო, მეტყველი რო იყოს იმ შავ გუგებში თეთრი წერტილების ჩასმა შეიძლება. ნუ ეხა შარფის გაკეთებას არაფერი არ უნდა, ხაზი გაუსვით, წერტილებს გაუკეთებ. ფანტაზია გვინდა მხოლოდ. ფანტაზია, ხო, და აი ესე შეგვიძლია ავაწყოთ, ეხა გავაკეთებ, აი ეს პატარა ბურთულა, ეს ვითომ ქუდის პომპა. ეს ქვები ბუდიში დაწებებული გაქვთ იმ ჩარჩოზე? არა, ჯერ არ მაქვს დაწებებული. ახლა იქნება ჩვენს თვალზე. აი. ჩვენს თვალზე შეიქმნა ჭიქის ბრახანი რაღაცე. არა, უშო. აი, ესე უნდა ვაცალოთ როგორც ცოტა ხანი წებოს გაშრობა, ხო? აა და აი დაახლოებით ახლა რაღაცები. ქვები ნახეთ რა მარტივია, ხო? ხის ტოტები ყრია ყველგან.
და ეს დეფიციტი ნამდვილად არ არის დეფიციტი არ არის რაც მაგიდაზე გაქვთ აკრეის აღებავიც არ არის იგი დეფიციტური ყველგან შეგიძლია ერთადერთი ყველაზე ზვირადღირებული აქ მაინც აღებავი გამოდის და ის ყველაზე ზვირადღირებული ნუ ახლა იქით რა არის აღებავი რამენაირად არის მაგას ვამბობ რა პრინციპში ეს ყველასთვის ხელმისაწვდომია ახალწლის განწყობის შესაქმნელად დაახლოებით აი რა დროს ანდომებთ ერთი ექსპოზიციის საწყობას ახლა გასაგებია რაღაცები უკვე ნახე რა არის ახლა ეს უკვე მზამოვიტანე იმიტომ რომ რაღაც დრო და სულ რაღაც 2-3 საათში კეთდება. თავისუფლად ძალიან თუ მოინდომებ, თავარია სურვილი. ქვის ირმები ყავს. ქვის ირმები, ქვის ჩიტები, რა ლამაზია. ფეგურები. ეს ხო თავის ენერგიის მატარებელია ახლა ეს ნამუშევარი. შენი გაკეთებული რა ხარ შენ დაკიდე. შენი საკუთარი რო გაქვს გაკეთებული, ალბათ ძალიან კარგი არის. ეს ალბათ სახლი იყო განსაკუთრებით რთული, ხო? იმიტომ ბევრი პატარა დეტალია და ისეთი ძალიან ესეთი შრომატევადი არის, მაგრამ იმდენად სასიამოვნოა ამის გაკეთება, რაღაცას რო ქმნი, ხო? ანუ სიძნელეს ასე არ არის. არა, ღირს, აი რო შეხედავ, წვალებად ღირს. გაკეთებად ღირს ნამდვილად. სხვათაშორის აი ეს ღობე გაკეთებულია, აი ეს შეიძლება, ну, ამ შემთხვევაში შპადელები მაქვს, ეგეც ძალიან ისეთია. შევღებე შპადელები შეგიძლიათ მუყაოსგან გამოჭრათ, ღობის ფორმა, ეს ძალიან მარტივია. ან ნაყინის ჯოხები. ნაყინის ჯოხებისგან შეიძლება. იცით რა, ეხლა რო უყურებ ამ სახს, რო უყურებ, ეხლა გონია რომ ეს კარი გაიღება და რაღაცა საყვარელი ტიპი გამოჩნდა, თაყას გაიზმორება, იქ თოვლით საერთოდ დაიბანა. აი, შეგძნება უნდა კონდეთ, რო აკეთებთ იმ დროს უკვე იმდენად სასიამოვნო ну ეს პროცესი რო იქნება ესეთი ზღაპრული რაღაცა. ისე ბავშვების უკომპიუტერებთან შედან, ტელეფონებით ხელში შედან, მე მგონი ამაზე კარგს ვერაფერს შეთავაზებთ თქვენს ოჯახის წევრებს, შვილებს, თან იქნებიან შემოქმედებითად განვითარდება მათი ფანტაზია, გააკეთებენ თავისი ხელი, შეუყვარდებათ რა საკეთო. და ერთად ვითამაშებთ ოჯახის წევრები. ძალიან კარგი რაღაცაა, ძალიან და ბავშვის სვანაირი განვითარება აქვს. კი, ნამდვილად. მოტორიკისთვის არის აუცილებელიც. რა თქმა უნდა, აუცილებელიც ვიდრე გაჯეტებში და მეფში გართობას ყოველთვის ჯობია რაღაც ხელსაქმე გააკეთო. იცით რა მაინტერესებს? აი ეს ქვების დაწებება ეხა. შეულო საგანგებო სპეციალური წება უნდა, ხო ალბათ რომ გაჭირო. არა, თოფიშება სილიკონზე. აა, მაგითია, მაგრდება იმ ჩარჩოზე. ეგ ყველაფერს ამარ. ყველაფერს ამარ. ყველაფერსმანიძე. კი, კაბა გაგეხაო, ცუ სხვა რაღაცა არა, გამიიწერე. საყურე გაგიწდა მიიწერე. მეფსი ზაფი, აი მართლა გეუბნებით, ლუკმანი ჩახლა. ყველაფრის ფუნქცია. ეხა თვითონ ეს ქვები რა ზედებს, აი ჩარჩოში რა არის, რა ფაქტორია? ეს არის ჩეულებრივი მუყაო. მუყაო და მუყაოზე დავამაგრეთ. მუყაოზე მაგრდება თავისუფლად. ესეც ამაგრებს ქვარო არ ჩამოვარდეს ან რაღაცა სიმძიმე. ტოტიც უკვე კარგად უნდა იყოს დამაგრებული და აქ კიდე ამას ამაგრებს აი ეს ნაცი. ეს თვითონ ისენი ღობისია. ნუ ცოტა ხანი ვაცალოთ ახლა ამას ვერავიღებთ ახალი და. იყო ჯერ და მე ცოტა ხანი დავიღოთ. კი ბატონო. კიდევ რა გააქვს? კიდევ რა მაქვს? მაქვს მოხატო, აი ის ფარმოსაც ვაშროფთ. აი ამას რასაც ვაშროფთ. კიდე ნუ კონკრეტული კითხვა მაქვს, მაშინ თუ ხელსაქმე დავასრულეთ, მე მესმის რომ ეს კონკრეტულად თქვენ რაღაცა სხვა ფანტაზიის პატრონი ხარ და სხვანაირად შემოქმედებითად უდგები. უდგებით ამ საქმეს. ჯერ ქვებს აგროვებთ და მე მასალიდან ფიქრობთ რა გააკეთოთ თუ ჯერ გაქვთ რაღაცა კონკრეტული ჩანაფიქრი და მე ეძებთ მასალას. იცით რა არის? ნანიკო, არსებობს ინტერნეტი, ხო? სპერო არის ესე. სადღაც, კი, არა. იცით რა, რაღაცას ნახულობ, რატომაც არა, ხო? რაღაცა აკეთებ, რაღაცას ასწავლოთ. საერთოდ ყოველთვის ჯობია, კი, მოდის ჩემ ფანტაზიის მაქს უნარი ამის, მაგრამ რაღაც უნდა ნახო, ხო, რომ რაღაც გააკეთო და შექმნა, ხო, ხო, ასეა. ნამდვილად ასეა. ხო, მე მაგალითად პირიქით გამომდის, ან უფრო კარგად გამომდის რაღაცის კეთება, მაგრამ აი მოფიქრებან, აი კრეატივში. ხო, ვიღაცისგან შეიძლება რაღაც ნახო და მე კიდე რაღაც ფრთები შევასხა, ხო? რაღაც იმის წყარო რო იყოს, ხო? ესეთი. თან ახლა ძალიან მოდაში არის აი ეს რაღაცა DIY-ს რო უწოდებენ, ხელით გაკეთებული რაღაცები სახლში. ხელით გაკეთებული, დიახ. Very very DIY. კარგი, ახლა დაუბრუნდეთ პანდემიას. ну ჩვენი ყოველდღიურობა ეს ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში სახში ჩავჯექით რაღაც სხვა უნარები გავაღვიძეთ ჩვენში აღმოჩნდა რომ ყველა კარგი კულინარი ვარ და ყველას გვეხერხება ხელსაქმე აი ეს ასას თქვენ აკეთებთ ამ ბოლო 2 წელიწადში ალბათ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი გახდა ეს თქვენთვის ვიდრე აქამდე ხომ ასეა ძალიან მნიშვნელოვანი განავითარეთ ალბათ უფრო ძირითადი საქმიანობა გახდა მინდათ გითხრათ ხო ეს არის ძირითადი საქმიანობა იმდენად გამიტაცა ამან და მაბედნიერებს რა ძალიან კარგია და სხვასაც აბედნიერებს
სხვასაც აბედნიერებს. Არის შემოსავლის წყარო, ესეც მნიშვნელოვანია. კი, რა თქმა უნდა. Ყოველ მინდოდა რომ მეკითხან, აი შემოსავლის წყარო ამის მიტოვებას, კიდე უფრო მინდა რომ. დავით. პირველად დავიწყე ჭურჭლის მოხატვით. Რა ლამაზი იქნებოდა, და ახლა დავინახე და ერთილოვანი ნახატებით, ნუ უბრალოდ არ მაქვს ხა ნიმუშად. და რითი ხატავდით? დეკორები, აკრილი, აღებავებით, ხო, აი ესე წერტი. ისე აკრილი ისეთი უნიკალური საღებავა, ფეხსაცმელები შეიძლება შეღებოთ, მეგობრებო, თუ არ მოგწონთ შეფერილობა და იხმართ გემრიელად. როგორ არის აკრილი? ჩაულებრივად ზავდება, კი. არა, როზავდება გასაგები, უბრალოდ აი თქვა რომ გავრიცხოთ, გადადის თუ არ გადადის. არის რაღაც დროის განმავლობაში წდება. წდება, ხო. მაგრამ ნუ არის ისა გარედან შეიძლება ლაპის. ანუ ერთადერთი პრიალაზე და პირზე არ უნდა შევარმოთ, რომ არ იღებს აღებავს, ერთადერთი. დანარჩენი გეუნი ფეხსაცმელი შემიღებია, რომელიც არ მომწონდა აკრილით და მე წლები მიხმარია. რა თქმა უნდა, ცოტა რო აძრებოდა, მე ახლიდან გადაусვალი და ეს იყო. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მადლობა აი იმისთვის, რასაც ჩვენ დღეს გვაჩვენებთ და რაც გვასწავლეთ. ძალიან დიდი მადლობა და სტუმრები უნდა წარმოიდგინოთ. მადლობა, დამდეგ გილოცავთ და დარწმუნებული ვარ, თქვენი სახლი ძალიან ლამაზი იქნება ახალ წელს. ახლა კი შემდეგი სტუმრები უნდა მოვიწვიოთ სტუდიაში. ორივე ძალიან განსხვავებული ადამიანი, ორივე იქცევს ყურადღებას, ორივე რეალიზებულია თავის საქმეში, დაუზარელი ადამიანები არიან და ორივე ცხოვრებაზე პანდემიამ განსაკუთრებული როლი ითამაშა. მე მინდა სტუდიაში დავპატიჟო თამუნა თანდაშვილის საავიაციო ასოციაცია ავია კომუნიკატორის დამფუძნებელი და დავით ჭანიშვილი ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების მოცეკვავე. სალამი, მოგესალმებით, რა ლამაზები ხართ. გამოვეწყვეთ სპეციალურად, რამაკ მე გამოვეწყვა, რა არ ჭას. შავი ფერი თურმე არ ყოფილა მთლად მარკეტინგულად კარგი. ისე ვიცით, სადმე სადაც არის გამოსაპრანჭი პირვადის გარეშე შეგვიძლია წარმოდგენილი. დიდი სიხარულით. ხშირად გინოს პინძლებთ ხოლმე. სიამოვნებით გესტუმებით. ესე იგი, პანდემია ვახსენე და თქვენ ცხოვრებაში პანდემიამ როგორც ყველას განსაკუთრებული როლი ითამაშა. საქმე დაიწყეთ ახალი და თამუნა გახდა სიმბოლო კორონასი, არ ვიცი, აცრის, გაგვაცნო ადამიანები, ასე შეუპოვარი ადამიანები. ხშირად არ ჩანან ხოლმე და არ გვიბიძგებენ რაღაც კონკრეტული საქციელისთვის. თამუნას სახელზე არის ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც გადადგა ნაბიჯი და ვაქცინაცია გაიკეთა. გარდა ამისა შეგვეყვარა ბატონი ვიტალი მაგალითად, საერთოდ თვალთაც არ მინახავს და ალბათ რომ ნახო, არ ვიცი, ფოტოთიც უკვე ადამიანს ცნობდა ვესიყვარულები, თუ სადმე გადავაწყდები. ანუ როგორ მოახერხე ამ ყველაფრის? ჯერ ძალიან რთულია, როდესაც თავად ხარ ცუდად, იბრძვი გადარჩენისთვის და ამ დროს შენ არა მარტო შენი თავისთვის იბრძვი, იბრძვი შენი მეგობრებისთვის, რომელიც იქ ადგილზე გაიჩინე და გვესაუბრები ჩვენ, ვინც შეშინებულები ვართ და ჯერ გადაწყვეტილებას ვერ ვიღებთ. აი, ძალიან ძიმე ტვირთი აიღე შენს თავზე. როგორ მოახერხე ეს ყველაფერი? ვიცი რა, იმდენად ბოლო 2 წელი გამოწვევებით იყო სავსე ყველანაირად და გვიწევდა აბსოლუტურად ექსტრაორდინალურ სიტუაციაში ცხოვრება, საქმიანობის გაგრძელება, თუ კი გრძელდებოდა ადაპტაცია. ადაპტაცია ზოგადად არ მიჭირს, იმიტომ რომ ესეთი სფეროა, სადაც ადაპტაცია მოცემულობაა. და ამის გარეშე ავიაციო სფეროშიც ვერ იქნება. ზოგადად ვფიქრობ, რომ აი ხო არიან ადამიანებისაც სიახლეები უყვართ, ან პირიქით რაღაც კონსერვატიული ტიპის ეკოსისტემაში სტაბილურობა ურჩევნია ყველა. ხო, მე ჩემი ხასიათიდან ალბათ გამომდინარე, ადაპტაციის მარტივი უნარი მაქვს. ორი მოცემულობა იყო. ანუ ფსიქიური მდგომარეობა, როგორ გაუძლებ ამას და ფიზიკური. აი ჭანო შემთხვევაში მაგალითად ჭანო ძალიან ძლიერია ფიზიკურად. ამას შევხედავთ ყველა ჯერზე სცენაზე. საქმიანობიდან გამომდინარე და ალბათ ზოგადადაც ესეთი ადამიანია. მე ალბათ უფრო ესეთი ტვინით სამუშაო მქონდა ზუ შესაძლებელი, მე არ ვარ ფიზიკურად ძლიერი. მორალურად ძალიან ძლიერი ადამიანი ხარ და ფსიქიკა გაქვს ძალიან ძლიერი. მე თვითონაც არ მეკონა შეხოთაშორს, ისუ მეკონა რომ ფიზიკურად ვიყავი ძლიერი, რომ გაუძლებდი ბევრ სტრესს, ბევრ მუშაობას ფიზიკურად. და ის აღმოაჩინე რომ თურმე აბსოლუტურად ხვანაერად არის მოცემულობა. ანუ გადარჩენის სისტიკტი არა. განძლება არ მაქვს. აბა როგორ გაუძელი საავადმყოფოს რეანიმაციას? არ ერთი პატარა ციტირებას გავაკეთებ შენი გზავნილის, შენ შეიძლება ციტირებას არა, უბრალოდ მოუყვები მაყურებელს ერთ-ერთი პოსტი, რომელიც მან საავადმყოფოდან შემოგთავაზა ჩვენ, ვინც ახში ვისხედით და ჯანმრთელად გზნობდით თავს. ხორცს ჭამდი და ამ დროს მიცვალებული გამოიყვანესო და რანაირები ვართ ეს ადამიანები, რომ ხორცის ჭამაც კი არ შევწყვიტე, აი ესე გავაცილე მიცვალებული. ძალიან რთული დღეები გაიარე შენ.
ურთულესი. ესე მგონია რომ ეს ყველაფერი ხა დღევანდელი გადმოსახედიდან მე არ გადამხდა, იმიტომ რომ რაღაცნაირად დავასრულე იქ და უკან არ უბრუნდები არც იმ ემოცი, არც მახსოვს. კარგად არ მახსოვს სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ მთელი ალბათ ამ კოვიდის და ამ პანდემიის ყველაზე დიდი გამოწვევა ის არის, რომ ადამიანის ტვინს ებრძვის, ემოციებს ებრძვის, დამოკიდებულებას და შენ დამოკიდებულებას სამყაროსთან და შენ აღქმას, რატო ხარ ცოცხალი, რა მისია გაქვს შესასრულებელი და შიშ. აი თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენი მისია იყო ის, რომ სხვები გადაგერჩინათ? არა, ესეთ მაღალ მისიებს საკუთარ თავს მართლა არასდროს. ასე რომ გამოვიდა? უბრალოდ არ ვიცი, ესე გამოვიდა. არა, ეს ალბათ რაღაცამ გიბიძგათ, რომ ეს უნდა გაგეკეთებინათ იმ მომენტში და ჩათვალეთ სწორად და საბოლოო ჯამში რასაც უყურებდა, როგორც მოხდა, გაამართლა. მაგ თქვენმა რისკზე წასვლა ეგეც, საჯაროდ ესეთი მოწოდება, პროპაგანდა, ჩვენთან ვიცით ხო, რას მოყვება ამას. და ესეც იყო ხო ალბათ, ეხლა თქვენთვისაც არ იყო მარტივი მაგის გაკეთება. ხევანდელი გადმოსახედიდან ძალიან უცნაური, იმიტომ რომ ძალიან თურმე ნეგატიური დამოკიდებულებაც ჰქონდათ ადამიანებს და პოზიტიური დამოკიდებულებაც და იმდენად იქ რო ხარ, ყველაფერი თანაბრდება. აი, არავით არ მიშნობ. მე შიშს უფრო ხედავდი ნეგატიურად განწყობილი ადამიანების, იმ ანუ არავის არ უნდა ამის დანახვა, ხო? მარტივი არ არის, მით უმეტეს, როცა მომდევნო შეიძლება შენ იყო. და აქედან გამომდინარე, ის უარყოფითიც ჩემთვის გასაგები იყო და გულთან ახლოს ნამდვილად არ მიმიტანია. საერთოდ მართლა სულ ერთი იყო, ერთადერთი იყო, რომ იქ არ მოხვედრილი ხარ ადამიანები. თავად ალბათ რომ თქვენ იქ ისეთი ომი ბრძოლა გადაიტანეთ, მოდი ესე ვთქვა. რეალურად. რო ეს გამოვიდა, არა, ძალიან გულწრფელი გამოვიდა ეს თქვენი. ამიტომაც ავითაცეთ ეს. არ იყო, გამოვიდა კი არა, იყო ხო, მაგას ხომ და ამანაც ალბათ აი თქვენ რო ფიზიკურად ძლიერი დაშევე. ბევრი ადამიანი ფიზიკურად ძლიერი წამალი არ დაულევია, მაინც ქონდა პრობლემები ამ კოვიდთან დაკავშირებით. ასე რომ ეს რაღაცა პანაცეა არ არის, რომ თავი როგორ უნდა ფიზიკურად ძლიერი, ის რომ არ დაგემართება, ეგეთი რამე არ არის, ხო? ხო, მაგრამ უყურე ერთი არის, რომ თამუნეს ავადმყოფოშია, ებრძვის სიკვდილს, იბრძვის თავისი მეგობრებისთვის ადგილზე, იბრძვის ჩვენთვის და სახლში არის ბატონი დავითი, რომელიც ჩვენსავით უყურებს აი ამ ყველაფერს. ანუ თანამონაწილე არ არის ჩვენაირად სხვა ადამიანებივით აღიქვავს და უყურებს თამუნას. მარტივი იყო ყურება ამ ყველაფრის შორიდან? არა, მარტივი როგორ იქნება? ვერ იქნებოდა ვერც ერთ შემთხვევაში, მაგრამ ალბათ აქაც თავ გადარჩენის ინსტინქტი. ხო, უბრალოდ ყველაზე ცუდი ის არის, რომ გარიდან არაფრის გაკეთება არ შეგიძლია და რეალური აღქმა არ გაქვს, შეგიძლია რა ხდება. ხო. და რა, ჩემი სიმშვიდით ვწtildeობდი, რომ მაქსიმალურად ჩემი ენერგია გადამეცა თამუნასთვის, მაგრამ არა მარტო თამუნასთვის. ყველასთვის. სხვათაშორის კონცერტები ჰქონდათ ამ დროს და მთელი რეანიმაცია იყო ფუქუშილების ჰანგებით და ყოველ საღამოს ელოდებოდნენ, რომ დღეს იცეკოს, მეტყვი ყოველ დღე ჰქონდათ კონცერტები და მათთვისაც აი ის ადამიანები, რომლებიც არ იყვნენ თქვათ სედატიურად და შეეძლოთ აღექვათ თუნდაც მუსიკა, ყოველ საღამოს ელოდებოდნენ, რომ ეხლა აბა ვიდეოები დაიდება და ხალბატონი კარგი არის. ეხლა მოგებული ომის შემდეგ რა ხდება? აბა ახალი წელი მოდი და სულ გაგხომებდი რომ ეს წელი კარგი იქნება. ხო, მაგრამ სწორედ ამ დროს გახსნა სტუდია, ანუ პანდემიის დროს. ეგეც მოგვიყევი ხო? თქვენი საქმეც ოჯახში რა ხდება, როგორ ელოდებით ამ 2022-ს? რაღაც კარგი განწყობით ველოდებით და იმ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს კორონა ნელ-ნელა დასასრულს მიუახლოვდება და ოსტხეში ესე ამბობენ და ჩვენ გვინდა რომ ეს დამიჯეროთ. მე დიდი იმედი მაქვს ალბათ. თავიდან რომ ჩამოვედით, ჭანოს გასტროლები ქონდა კიევში იყო და მეც რაღაც აქვე შეხვედრა მქონდა, მე დავემთხვიეთ ერთმანეთს, მოკლედ ვიფრინე უამრავი და ჩამოვედით ერთად დაახლოებით 2-3 დღიანი ინტერვალით და ჩაიკეტა ყველაფერი. ანუ წლის განმავლობაში მე ხო ძალიან ბევრს დავფრინავ და ჭანო ძალიან ბევრს დავფრინავს და აი ეს რაღაც 4 რაღაცა ვეღარ გაფრინდი. გაიცანით ერთმანეთი ხო? გამარჯობა, მე ვარ თამუნა. ეს ესე უცნობი. გამარჯობა, მე ვარ ჭანო. აი როგორ იყო ურთიერთობა? მართლა, იმიტომ რომ სტატისტიკა რას ამბობს, იცით, ჩინეთში სადაც პირველად დაიწყო ეს ყველაფერი, როგორც კი პირველმა ძლიერმა ტალღამ გადაიარა, წყვილების უმრავლესობა დაშორდნენ, იმიტომ რომ მათ აღმოაჩინეს, რომ სულად უცხო ადამიანებთან ერთად ცხოვრობდნენ. რა იყო თქვენთვის აი ეს ჩაკეტვა? სუხიშვილების მართა გასტროლებზე ლეგენდები დადის, რომ სუცაში ხარ, შენ სუცაში ხარ. უცებ მოგიხდათ ერთად ყოფნა სახლში დაუსრულებლად. რა იყო ახალი ცხოვრება? საინტერესო იყო, ხო? სახენა. თავიდან ძალიან კაი გარდადეგები იყო, მაგრამ. ხო, მაგრამ ძალიან გაგზელდა. ჯერ დაისე. მაინც შემდეგ მე მაინც სამსახურს მეუბრუნდი და რაღაც ახლის გამოგონება დავიწყე და პატიშოს გაამართლა და გაამართლა კი. ხარული ვარო, ესე რაღაც რაც ყველა გაჩერდა. არსებობს ადამიანები რომ არ ჩერდებიან.
Могавит рад цирки. Гур-гур. Заглебись цирки конда. Программа конда. Ори загли кода. Цирки. Заглеби раме шава, албат. Раук, да. Илет и илет все. Олдре. Полу сама гаму отцхо программа. Мем кона радио. Сыг ол сагамос. Вигави диджей фейсбук се. Концертами майс конда, да. Мен рагаз наушник авим кона, да. Има свик это видно. Мгероди болохмазе. Да мей кона рай цан маграм феро. Ай, я могу сказать, смена кида, и сердце так, видно, что Стони Рогонит. А он тоже сказал, ай, из Рогоргам изломили, да, и то зуме без даун, тауре, бели серия, чем изуме без да. Это было Михтора и Харами Ахальтуар, мой пигалки сейчас. Да, что ли, я сгаю их, да? Хо, там видно, мы мало же, что там я могу, то он уже курс моста улеми, то он уже не может моста улеми, харо, СССР, ну, мы арбе можем. Ай, уже. Ай, уже. Там есть хасаки, садами, профессионалист. А у нас есть проблемы. Чанес лотуризм из альянси шейкнада. Если телес периоды вимушавит, вимушавит канонсе, вимушавит. Если мы эти сказки не базим, то туризм шахму читаро. И с эти рголе бьет мне царит, но мы номер сай. Ну арконда, ты мне там ром 7 миллиарды. Ту нам денег мы уйда ворит листи нагар. Максус давай тай колоссалури раудин в туристе бикода. Сектор царит халал. Миллионы годишим. И те же репатриации пренеби. Хотя мы берем там я не мог мартау даро рогор. Чама у приндера гавак. Это же рамаши чаварт. Могли дверь уйти. Хорошо, цан тау сюне да горасит сигнит. А вы китхеда? Пиме псукуре, арахопс. Пиме псисе. Им день сара. Раз от своего дыра, и март, ого, тай синдисис кенджина арга, кроб, мецахши орда схват. То же умеет китхеда, схват мушат. Меара, пока там и реот. Хоть, там у нас, канцер кутрабит энергиюли да. Схвар гарет хопили хо. Албат, канцер кутрабит стрессу ликне бы, да, сахши чажа мэрти, а зуме бише ход, зуме ше ход раби ахсенет марай, энергия, танту эрце кавдит, да. Танту эрм гайродит, раз акетам. Мошо бис, уплеба меарм кона, джерти цирки, унда даме мониторинге бина, да мэре, унда бевар джиша, да мэре, шу адрес давицкот, маш цхнет чу тхорб, да давицкот, тхэши сиярули. Пуне баши. Чуэн, цхэне би, цихуэ би, чите би, ара, пандемия, марслам хиярулат гава, даже дэрсэ дэрти, су политика, су хуру, бида гау гиздиян политики, да мэре мюхты, рэсу да гамо мэрто, да схуас пероши, да Ахларахтева, чего вы уроч стал брундет? Ориве. Это мемгони. Упану да быть мемгони. Гайдхуэну карандени гастролицк конда. Схуанайри муша обистели. Гохра не бисим этцам, шейглэ барагат шейцвалу. Гада идес. Магра марчер да быть. Радка мамгони. Рама гарит. Рама шейцвала зогадат бэври рагаца. Ра, исэ висэ тиро горицу ико, албат агарпери агар их неба. Сота хани ар их неба, магра далу. Хо, ара, бэври рагац гада пасэбац мухта. Зогадат бэври пикрисэ рама угадат. Албат бэври рагаца гава анализида, мэйме цвито вру, каргдастуэс гаму уйдан тхуэда. Ицим, гахсус пандемия роицкэбода, агар махсус, вигаца мухолдгий ура тамас гуме оревда. Схореба пандемия, шамде карик неба, исати рогорит сико манам деда. Вера притворухснеди, раз гулис хмовда. Да мы ухти, адамяне, мартла эртманети, беврат каргат гавицанит, беври дро давит овет, чвени сакутари тавис гасат снобад. Хой го асе, ту эс марто ме макус эс ганцтаро, чеми тавис ту эс упромет и дром конда видре акамде. Апасиеби гада халистан, адамяне, михтен, рагат цехлеби. Айо, мушаоб, маграм, реалурат, им денат хар чартули, ам самушао режим широм, Аркак строил, когда я зрос, мог он сам, мог он съем, он не возгани чепствуара. Пандемия урма процесс майс. Когда Аллага, рада себе, приоритеты. Когда Ахали, Ахал сперва вообще уэрти, Рогурс Камоэти клиники, гастрономии сперва вообще уэрти, GMT гастрономия вообще уэрти, чем сахарел бренд, сай, суми хорда, рада мута, и пули гулия, нико, чем сахарели бренд, да, вероятно, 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 вероятно,
стило да ар гагижде ар არის საჭირო სიგიჟით ხო აი ესეთი რაღაცა ირბინო და ვერ შეირგო პანდემიის მთელი ეფექტი ალბათ ეს არის რომ დაგვასწრებს რაღაცა სიჩქარე დაგვიგდო ან ახალთვისებები შეიძინე უნარები მათ შორის კონდენსი პანდემიცენა სხვა ადამიანების უფრო მეტი უნდა კონდეს პანდემიის შემდეგ სიცოცხლე უფრო მეტად უნდა დავაფასოთ მე ესე მგონია ეს იყოს თავარი ჩვენი დასხმები არა შიშის საგილი შიში ყველა ადამიანს ნორმალს აქვს მაგრამ უნდა იყოს დაძლეული. როგორც გარშემო ცოტა თამამად უნდა წავიდეთ წინ მე მგონი. კარგი, ახალწეს მითხარით, ეხა მოვიდა ლამის უკვე ახალი წელი. რა შვებით, როგორ აპირებთ? ქართ ერთად თუ ვივიღარო სადმე მიბრენა. არა, დაკავებულია მე როგორც ვიცი ღამე. ხო, ხო ესე. სათქარ დაკავებული. არ ვიცი, ესე მითხარი მეგობარმა. რაღაცა იცი. ჩემო მეგობარმა მითხრა. შეიძლება შეეშალა. ანუ სახში ვერ ხვდებით ერთად? არა, ერთად შევხვდებით. არა, დაკავებულიაო და. ესე მითხრა მეგობარმა. საერთოდ საკმაოდ ახლახან დაუჯერე ვისწავლო რა. დრო არ ვიღაცაში უნდა ჩავდო. რა ბიჭო, არ როჩილები და როგორ ისწავლი? ჯოხი უნდა და. მე გთავაზობ ესეთ წინადადებას თავად. მე ჩემ მაგმამრა ვერ მასწავლა ვერასდროს ცეკვა და მე უნებარა შენგან არაფერი არ გამოვავდა. მე ჭანოს რომ მიუბარდე და შენ ჩემ მეუღლეს, მე მგონი რაღაცა შეიძლება გამო. ნერვები უფრო ეყოფა ყოველ შემთხვევაში, ასაკით მიყურებ შეხედე არ დაბაში გეოდებით კი. ყველაფერი სხვა არის. იმასთან მუშაობაც არ არის ანდრი. არ არის მარტივი, მაგრამ ხე იქნებ ცხვისოს უკეთ მოექცე. მუშაობა რთულია ხალხო, ყველას გგონია რომ მუშაობა არის მარტივი და ასე ვიზამ დასრულდა. ამაშირდება ძალიან დიდი ენერგია, ამაშირდება კრიტიკის სწორად გაგება, იმის გააზრება და მერე გამოსწორება, არ არის ეგრე? რა თქმა უნდა. მე მაინტერესებს ახალწლო ტრადიციებზე რომ ვისაუბროთ. საკმაოდ ახალგაზრდა და ოჯახი ხართ ჯერჯერობით. ხო, პანდემიამდე სულ ცოტა ხნით ადრე შექმნით ოჯახი, რამდენადაც სწორად მახსოვს? შემი სწორად? ვერიფერი. კი, შეგისწორეთ. შემი სწორად. ესე იგი, პანდემიის დროსაც ეს რაღაცა საახალწლო განწყობა პანდემიის დროსაც არ დაგვიკარგავს სიმართლე რომ ვთქვათ. აა მე ძალიან მიყვარს დღესასწაულები და ჭანოს ნაკლებად. ანუ მე მიყვარს ყველაფერი ჭმიალა, მომზადება, ხალხმრავლობა და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ განსხვავდებით ხასიათი. თუმცა არასოდეს არაფუჭებს. ეს არის თავი. ეს არის სიყვარულის დამსახურება. კი, ნამდვილად. მახსოვს რომ წნეთში თქვი რა ძალიან ჭყიელა მიდა რა ყველაფერი იყოს მე ეს საღამოს მითხარ ცოტა გვიან მოდიო და ვერ მიხვდი ეს სახლში რატო არ მისულიყავით და რომ მივე და იმ მთელი სახლი და ეზო იყო გადაბჭყიალებული და საწალე არის ძალიან დაღლილი რა რა ხარ ხო შესაბამისად ხო შეიძლება ხო არ მიგეცია ეგარი არა და დაბადების დღეზე მაჩუკა ნაძვის ნაკლი ვერ უფრო დაბადების დღეზე მაჩუკა ნაძვის დაბადების დღე როდის არის ეს 21 თებერვალს მომიტანა დიდი ნაძვის ხედა კი გამიკვირდა დაბადების დღეზე ნაძვის მოკლედ ამას მიხედეო და ხოსო ნაძვის ხე სიძახიო რა ესეთი ნაძვის ხე შენ ნაძვის ხე გეკეთებოდა საკუთარი ნაძვის ხე აქვს ცოტა და მეც უკვე კარგად გაიზრდებოდა კი კარგად გაიზრდა ცოტა მივახმე მაგრამ გამოვასწორებ რას ისურვებდით ახალ წელს რაღაცა არაორდინალური წლებია რაღაც მე 2020 საერთოდ ამოგდებული მაქვს მეხსიერებიდან არ ვიცი როგორ გადავაგორე ეს წელი და არც ვიცი რას ვისურვებ სიმშვიდეს მე თქვენ სიმშვიდეს ალბათ ყველაზე პირველი ეს არის რომ რაღაც დაალაგდეს სიმშვიდე იყოს ჯანმრთელობას უსურვებ ყველას, რა ვიცი. რა თქმა უნდა. და წინსვლა იყოს და მოკლედ წელს ვფიქრობ, რომ იმდენი განსაცდელი იყო და იმდენჯერ გამოგცადა ბედმა, ღმერთმა, არ ვიცი, ყველაფერმა. გაუძლებდით, არ გაუძლებ, როგორ გაუძლებ? მე მაინც მნიშვნელოვანი არის, რომ მერე როგორ ხარ? აი ამ რაღაცა გამოწვევების შემდეგ და მე ძალიან მადლიერი ვარ. აი ძალიან მადლიერი ვარ. რო ვარ ცოცხალი პირველ რიგში და ამდენი ადამიანის გულშემატკივრობა სადაც არ უნდა წავიდე ყველგან ხვდება ვიღაც როცა მეუბნებია რომ ვაიმე გულშემატკივრობდი, გიყურებდი, გისმენდი, რა ბედნიერი ვარო ცოცხალი. აი ნებისმიერ რაღაცა პატარა აფთიაქშიც რო შევდივარ და ადამიანები მცნობენ რომ გულშემატკივრობენ. ეს არ არის პატარა, ეს არ არის ცოტა ენერგია. ეს არის ბევრი დადებითი ენერგია, რომელსაც მართლა ადეკვატურად მიღება სჭირდება და მადლიერების გამოხატვა. აი ყველა იმ ადამიანს მინდა უთხრა ძალიან დიდი მადლობა, რომელსაც შეუძლია სხვა ადამიანის გულშემატკივრობა და წელს მგონია რომ აი ეს დაგროვი დადებითი მუხტი უნდა იყოს წარმატების საწინდარი და ჩვენ კარგი განწყობით ხვდები და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ თქვენი ქვეყანა ჩვენს მაყურებელსაც თამუნა მადლობა შენ იმიტომ რომ რასაც ახლა ისაუბრეთ ეს არის
ყველაფერი იმის გამოძახილია, თქვენ იყავით ძალიან ძალიან გულწრფელი და ამან მოიტანა ის ენერგია, რომელსაც ახლა თქვენ უკან იბრუნებთ და მადლობა თქვენ, იმიტომ რომ მართლა ბევრ ამაზე დაუფიქრდით. ცოტა უფრო შეგვეშინდა, მაგრამ გავხდით უფრო ფრთხილები და უფრო შეგვიყვარდა ერთმანეთი გარკვეულ წლად. დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. ახლა უნდა შევისვენოთ რეკლამის დროა და ჩვენს მაყურებელს კარგად ემახსოვრება, რომ მე დავბრუნდები ბოლოში. კი, ვიტყოდი მაგასაც, ვიტყოდი. დღეს გვაქვს სიურპრიზი. სიურპრიზები თავზე ბოლო ბლოკი გვექნება, იმიტომ რომ ჩვენ წინა კვირას ვისაუბრეთ იმაზე, რომ ანინო მუსარიძე არჩევდა თავისი ფონდისთვის წყვილს, რომელსაც 100%-იანი დაფინანსება ექნებოდა ინვიტრო განაყოფიერებისთვის, მაგრამ როგორც გაირკვეს, წყვილი არ არის და ები იქნებიან. ამ დეტალებზე ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში, რეკლამის შემდეგ დაგველოდეთ, ძალიან მალე დაუბრუნდებით. ჩვენი ოჯახი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ რამდენიმე თვეა უკვე ვსაუბრობთ რეპროდუქციულ მედიცინაზე. ვსაუბრობთ უშვილო წყვილების პრობლემებზე, ვსაუბრობთ ინფერტილობის მკურნალობასა და თანამედროვე ტექნოლოგიებზე. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ჩვენ ვსაუბრობთ ნინო მუსაიძესთან ერთად, რომელიც გახლავთ ქართულ-გერმანული კლინიკის GGRC-ის კლინიკური დირექტორი. პირველ რიგში მოგესალმებით და ასეთი რამ მინდა გკითხოთ. ეს არის ამ წლის ბოლო გადაცემა ჩვენი ოჯახის. საინტერესოა თქვენი პროფესიის ემბრიონოლოგების ბოლო საფინალო ეტაპი, ეს არის ორსულობა, ხომ? როდესაც დგება ორსულობა. აი რა ხდება ორსულობის შემდეგ? აქ სრულდება თქვენი პროფესიული მოვალეობა თუ რაღაცა კონკრეტული მართვა ჭირდება ინვიტრო განაყოფიერების შემდეგ ორსულს? მე ვფიქრობ, ჩვენ როდესაც დავასრულებთ ჩვენ საქმიანობას და ახალი სიცოცხლის შექმნით და ორსულობით დაგვირგვინდება ეს პროცესი, შემდგომ უკვე ერთვება სწორედ ჩვენი სტუმარი კაპიტანი ხათუნა მითაიშვილი, რომელიც ამ ორსულებთან ერთად მშობიარობს პრაქტიკულად. ფაქტიურად. რადგან მთელი ფრათვის განმავლობაში ის 295 დღე, რომელიც ეს ორსულები ჩვენთან მოდიან, ისინი მასთან არიან ურთიერთობაში და ჩვენი დასრულებული საქმით იწყება მათი საქმე. ამ ხათუნა, თქვენ მინდა გითხოთ, ხელოვნური განაყოფიერებით დამდგარ ორსულობას ჭირდება თორა განსაკუთრებული მართვა და გამოირჩევა თუ არა თქვა იგივე მედიკამენტების თვალსაზრისით, იგივე სხვა თვალსაზრისით თუ შეგვიძლია გამოვყოთ? კი, რა თქმა უნდა, უკვე როდესაც, რა თქმა უნდა, განსხვავდება. როდესაც რეპროდუქტოლოგები წარმატებით მიიღებენ ორსულობას და უკვე ემბრიონის გულისცემა დაფიქსირდება, უკვე იწყება ჩვენი ექიმების პასუხისმგებლობა და ეს იმდენად ემოციური არის, როდესაც წლები 5, 10, 15 წელი შულს ელოდები და უკვე ეხოსკოპიურ კვლევაზე ემბრიონის გულისცემა გესმით, ეს არის ალბათ ყველაზე საუკეთესო ხმა, რაც შეიძლება ადამიანმა მოისმინოს. და ფიზიოლოგიურად მიმდინარე ორსულობის დროს ჩვენ ანტენატალური მეთვალყურეობის ფარგლებში 8 ვიზიტით შემოვიფარგლებით ხოლმე, მაგრამ მე ვერ ვიტყვი, რომ აქ 8 ვიზიტი საკმარისი იქნება, იმიტომ რომ ორსულობა ისედაც გამოწვევა ქალის ორგანიზმისთვის, მთელი ორგანოთა სისტემა გადართული არის ორსულობის პროგრესირებისთვის და შევთანხმდეთ იმაზე და მართებულიც იქნება, თუ ჩვენი პაციენტები, აი სადაც დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიებით მივიღეთ ორსულობა, მაინც უკვე მაღალი რისკის პაციენტები არიან. აქ არის დედის ასაკი, ჭარბი წონა, რაც ძალიან ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე. არის გინეკოლოგიური და სხვადასხვა თანხლები, დაავადებები, ანატომიური თავისებურებები, რაც უკვე მაღალი რისკია. ხა მე არ მითხრა ჩვენი პაციენტები შევაშინო, რომ რაღაცა განსაკუთრებული, მაგრამ ჩვენი მეთვალყურეობაც იმისთვის არის, რომ დროულად ჩავერიოთ, ამიტომ ვიზიტების რაოდენობა მეტია ხოლმე, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ მიუყვეთ თითოეულ პრობლემას, დროულად აღმოფხვრათ, რომ სასურველი შედეგი მივიღოთ, რა თქმა უნდა. მე მხოლოდ დავამატებდი, რომ ეს არის დამატებითი ვიზიტები ექიმთან, თორემ განსაკუთრებული სიფრთხილის მიზნით, მაგრამ ალბათ უნდა გკითხოთ, ხშირად ხდება შეწყვეტა ორსულობის. რა მიზეზებია, რის გამოც ხდება რეალურად ის, რასაც არ უნდა ველოდოთ არასდროს, რაც ყველაზე მეტად გვანგრევს და გვაზიანებს? ბუნებრივი გზით დადგება ეგორსულობა თუ ხელ ეგრეთ წოდებული ხელოვნურით, ყოველთვის მტკივნეულია და ექიმისთვისაც და ნახა პაციენტებზე აღარ ვსაუბრებ ამ შემთხვევაში. მაგრამ ძალიან ბევრი ფაქტორი არის ორსულობის შეწყვეტის მიზეზი. აქ არის ქრომოსომული, აქ არის გენეტიკური თრომბოფილია, ფოსფოლიპიდური სინდრომი, ენდოკრინოლოგიური ფაქტორები, ასაკი, დედის ჭარბი წონა, იგივე გამოვალი იმ ჩვენი რისკებიდან გამომდინარე და დაუზუსტებელი პათოლოგია. მაგრამ პაციენტი ყოველთვის დამნაშავეს ეძებს, რომ აი რა თქმა უნდა, სად არის მიზეზი, რატომ შეწყდა ეს ორსულობა, რა იყო ამის მიზეზი და ზოგჯერ არ გვაქვს პასუხი ხოლმე, მაგრამ ჩვენ იმისთვის ვართ, რომ ისევ გამოვდივარ მეთვალყურეობიდან, დინამიური მეთვალყურება ხშირ
ბევრი ვიზიტები ექიმთან, თან რომ დროულად ჩავერიოთ, დროულად აღმოფხვრათ პრობლემა და ყოველთვის შესაძლებელია კეთილსაიმედო დასასრული იყოს ყველაფერი ამის. რო გადავიდეთ ფინალურ ყველაზე ემოციურ მომენტზე ალბათ, ჩვენთვის ეს არის წლის დასასრული, სეზონის დასასრული. ერთი კვირა უკვე ჩვენი მაყურებელი ელოდება იმ ბედნიერ წყვილს, მათ სახელის და გვარის გამოცხადებას, რომლებიც ფონდის შენთვის, ამ ფონდისგან მიიღებენ 100%-იან დაფინანსებას. თუმცა მოდი წარმოადგინოთ, სტუმრები გამოგვრჩა ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ ძალიან ემოციური ნაწილია. არის ფონდიშენთვის დირექტორი ქალბატონი ეკანონიაშვილი, მოგესალმებით. ხათუნა უკვე გავიცანეთ, ჩვენი გინეკოლოგი, რომელიც მეთვალყურებას უწევს ყველა ამ ორ სულს, რომელიც ჩვენთან რსულდება და შესაბამისად ბოლომდე მიყავს და მათთან ერთად ფშობიარობს. ხო, როგორც აღნიშნეთ, ემბრიოლოგების საკითხი ძალიან ხშირად არის ხოლმე პრობლემა შეწყვეტილ ორსულობებთან მიმართებაშიც, რომ ემბრიონი შესაძლებელია იყოს გენეტიკურად არაჯანსაღი. აი ეს პატარა ნინა, რომელიც მიწირავს მას, ჩატარებული აქვს ყველა კვლევა აბსოლუტურად გენეტიკური და ჩვენ უკვე ვიცოდით, რომ ის იქნებოდა ჯამრთელი პატარა გოგონა. შესაბამისად ჩვენ გაგვიჩნდა ნინა. აქედან გამომდინარე, რა გითხრათ, ძალიან ამაღელვებელი იყო ის, რაც ამ კვირის განმავლობაში გავიარეთ. რამდენი წერილი მიიღეთ? 500 წერილზე მეტი მივიღეთ. იცით, რაც ყველაზე სასიამოვნოა, მეც მომდიოდა პირადად წერილები და მე მთხოვდნენ და ვეუბნებოდი, რომ მე არავარ ის, ვინც დაგეხმარებათ და ძალიან ამაღელვებელი წერილები იყო, ძალიან სამოტივაციო. ძალიან, და მე იცით რა არის, აღნიშნავ იმას, რომ უშვილობა თვითონ დიაგნოზი როგორც ასეთია, უკვე ნიშნავს, რომ შენ გახ პრობლემა. აქედან გამომდინარე, მესმის, იცით, ჩვენ გვაინტერესებდა რა კრიტერიუმით, რა უნდა გაგვეკეთებინა. იცით, ყველა ეს გადაცემა, რომელიც დღევანდელ დღეს აქ მიმდინარეობს, ეს არის მიმართული იმისკენ, რომ ეს პრობლემა დავანახოთ ადამიანებს და იცით, ისტორიის მოყოლა იმისთვის არ იყო საჭირო, რომ ვიღაცამ რაღაც საჯაროდ გამოიტანოს რაღაც პრობლემა. თუმცა ძალიან ამაღელვებელი წერილები იყო. და ნამდვილად ჩვენთან ოცკაციანი გუნდი იყო, რომელიც ამ წერილებს კითხულობდა, აბსოლუტურად ყველა წერილი წავიკითხეთ და აი ძალიან ღელავ ნამდვილად და ეს არ იყო ცინიზმი, ანუ ზოგმა დაწერა რომ ცინიზმია ჩვენ დაგვცინით, საჯაროდ გამოტანაზე არ არის. ის ადამიანები, რომლებიც აქ მოდიან, უბრალოდ იცით რა, გეუბნებიან იმას, რომ ჩვენ მქონდა ეს პრობლემა და გადავლახეთ და თუ იცით, თუ საუბრობთ იმაზე, რომ მე მქონდა ინფარქტი და ჩავიტარე შუნტირება, თუ საუბრობთ, რომ გადავინერგეთ ირკმელი, რატომ არ შეიძლება მეზობელს, ახლობელს, დედას, დედამთილს ვუთხრათ, რომ ჩვენ გვაქვს ეს პრობლემა? სტიგმა არის ჯერჯერობით, რომელიც რა დამძიოთ რაღაცა. მე ამას თქვენთან ერთად ძალიან მინდა, რომ ეს სტიგმა აღარ იყოს, ყველამ გაიგოს, რომ ეს შესაძლებელია. აი არ ვიცი, ამ 2-3 დღის წინ ზუსტად წვილი იყო მასული 25 წლის უშვილობით და იცით, პირველ წელსვე ისინი უნდა ყოფილიყვნენ ინ ვიტრო განაყოფიერებაში. 25 წელი მათ არ უნდა ელოდოთ. ეს უნდა იცოდნენ, გესმით? ეს იმიტომ არ არის, რომ ჩვენ სამსჯავროზე რაღაც გამოვიტანოთ ჩვენი პირადული და ანუ ყველა ეს მცდელობა იმისთვის, რომ დაინგრეს სტიგმა, ჩვენ არ შეგვწყვეტს ამ პრობლემაზე საუბრის და რაც შეიძლება დროულად მიმართოთ დახმარებისთვის ექიმს. მნიშვნელობა არ აქვს ად მიმართოთ, უბრალოდ მიმართეთ იმ დაწესებულებას, სადაც მართლა დაგეხმარებიან. რომ უშვილობა თუნდაც ის, რომ ფონდი გვაქვს ჩვენ, ხო? ეს არის რაღაცა მცდელობა იმისა, რომ სახელმწიფოსაც, სადაზღვეო კომპანიებსაც დავანახოთ, რომ ეს არ არის მხოლოდ ონკოლოგიის დაფინანსება, არის უშვილობის თემა, რომელიც ასევე პრობლემურია, შესაბამისად დემოგრაფიული პრობლემა არის და ამურია და უნდა დავწეროთ. ეგ დაბერებით, დაბერებით. მოდი, ნუ ღარო წავალ, ხო? აი, იმ ადამიანებს გქონდება. გითხარი ეს რა არის და რატომ არის? წერილები, რომლებიც აქ არის, ანუ ფონდი არაფინანსებს როგორც ასეთი უშვილობას, ანუ სუროგაცია დონაციას, შესაბამისად გენეტიკურ შვილზეა საუბარი. აქ იყო 200 წერილზე მეტი, რომელიც იყო სუროგაცია დონაციასთან მიმართებაში და დიდი ბოდიშიც მოხდით, მაგრამ ნუ რეალურად რასაც ფონდი აფინანსებს, ის წერილები ჩავყარეთ. არ ვიცი, ლუკა მომიიღოს თუ კთან. მაშასე. მოდი, მე არ მომიიღე. მოდი, მე არ ვიცი ორ სიტყვას რა იცი. აუცილებლად უნდა თქვა. ქართულ ეგანი. აი, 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 ანუ რეალურად ეს ამბავი გაცილებით ადრე დაიწყო, ამიტომაც 190 ბავშვი ყავს ჩვენ. თქვენ ანგარიშზე უკვე 190 ბავშვია. ახლა ძალიან ამაყია, მაგრამ აი ეს მომენტი იმდენად ემოციურია, იმიტომ რომ ერთი ადამიანის ამორჩევა იმ 400 წერილში არის ძალიან რთული. ჩვენ გვაქვს ტრადიცია წელიწადში ორჯერ ვაკეთებთ ამას ფონდის დღეს და ახალ წელს. და ძალიან ბევრი ბავშვი ყავს, მოკლედ უკვე აი ამ ტრადიციით დაბადებული და
ай минда бодиши моухадоц инасцари мадамებს ყველა წერილი წავიკითხეთ 20 კაცი ვიჯექით და აი ვერ აგიხსნით ცრემლებით განცდებით ნინო ნახე ნინომაც ხო და ერთმა კლინიკამ რამდენი შეიძლება გააკეთოს და ჩვენ ვეცადეთ მაქსიმალურად ვისაც მეტი შანსი აქვს აი ამ 400 წერილიდან აი ეს ადამიანები ჩავყარეთ ამ მაშასე ალბათობის პრინციპით ხო ეს ხა რაღაცნაირად გვინდა რომ აი ეს ერთი ამოვიღოთ მაშასე ყურადღება ყველა იმ წყვილს რომ ამას დაწერა წერილი სამოტივაციო და ვისაც ძალიან უნდა რომ უახლოს მომავალში ამოვიღებ და ვიღაც ის სანტავისნებს თქვენთან ერთად ძალიან მაგა ახლა ნუცა მოიღებს დორადან ერთი ადამიანის სახელსა და გვარს. მაშასე. ფონდი. კი. დაიმარება ძალიან ნერვიულად. მე ძალიან მაინტერესა. რაღაც ერთი ფრაზა არ გინდათ გასაჯაროება შეიძლება არ უნდა. სახელ და გვარი მხოლოდ. ეს ადამიანები სახელს და გვარს ვასაჯაროებთ. კი. ნათია გიგინეიშვილი მიიღებს ფონდისგან 100%-იან დაფინანსებას. ახო რა ბედნიერია, ნათიას გარდა 10 ადამიანი მიიღებს უფასო კვლევებს. კვლევებს უნდა ამოვიღოთ. ხო, მოდი ამოვიღოთ და წავიკითხოთ ამ 10 ადამიანის. მაშასე, კვლევაც არ არის მარტივი საქმე, მეგობრებო. ამასაც ძალიან ბევრი დრო და ფინანსები ჭირდება, ამიტომ მაშასე, პირველი წვილი, ვინც მიიღებს მკურნალობის ხარჯებს, ეს არის ნიკეზია. ლომიძე. მადლობა. მოდი, ერთი შენ, ერთი მე. მოდი. მე მეორე სამოვიღებ, შენ მოემზადე. წვილი რომელიც მიიღებს 100%-იან დაფინანსებას. არა, აბა, გამოგვიყენებს. 100%-იან დაფინანსებას კვლევებისთვის იქნება შორენა ვარაზაშვილი. შემდეგი წვილი, მე ვასახელებ მხოლოდ მდედრობითი სქესის სახელს და გვარს თიკო გიგაშვილი. გილოცავს თქვენ მიიღეთ 100%-იანი დაფინანსება კვლევებზე. 1 2 3 4 5 6. მაკა მინდელი, ვინც მიიღებს დაფინანსებას კვლევებზე. 7 ზედმეტი არ ამოიღოთ. შემდეგი გახლავთ თეონა ხიმშიაშვილი. გილოცავს თქვენ მიიღეთ 100%-იანი დაფინანსება კვლევაზე. და მინდა მიულოცო ასევე თეკო მათიაშვილს, რომელმაც მიიღო დაფინანსება. ვა არის მე9 და ერთი კიდე. აი ნუცა, ეს ჩადე თუ გინდა და ახლიდან ამოიღე. იყოს. მე რაღაცას ახები მიკანკალებს. ასორმე. დიდი. წავიკითხო. მაშ. ლიკა ლალიაშვილი მიიღებს დაფინანსებას კვლევებზე. და ბოლოს ახალი დაგვარი, ვინც უნდა დავასახელო დღეს, ეს არის თამუნა ტატელიშვილი. გილოცავთ თქვენ მიიღეთ 100%-იანი დაფინანსება კვლევაზე. გავიმეორებ, რომ ნათია გიგინეიშვილს ულოცავ განსაკუთრებით, იმიტომ რომ მან მიიღო 100%-იანი დაფინანსება და დაწუნებული ვარ, რომ მომავალ წელს უკვე შემდეგ ახალ წელს 2023 წელს შევხვდებით მის პატარასთან ერთად. და კიდევ გვაქვს, კიდევ გვაქვს. კი. აბა კიდევ გვაქვს. კიდე? კი. გავიჟდები ახლა. ისიც რა არის? აა, ვიჩემო, მაგარი ბედნიერი წუთები გვაქვს ერთი. მოდი, ადამიანთან არა, ყველა აი ის წერილი რომელიც აქ არის და ყოველას ვისაც იცით, აი ეს იყო ფონდი და ჩვენ ჯეჯიარსი, არ ვიცი, ჩემთვის აბსოლუტურად ყველა წერილი იყო გულისამაჩუყებელი, ანუ რა, არ ვიცი, უშვილობა არის უშვილობა და შესაბამისად ყველა მათგანი, მიუხედავად მათი ხელფასისა, მიუხედავად იმისა, ფონდში ისინი გადიან თუ არა, GGRS-მა გადაწყვიტა მათ 50%-იანი დაფინანსება მისცეს ყველას. მოჩა, ყველა წერილი მოგწერათ 50%-იანი რა უნდა ჩვენ ვერშეს და ყოველი მათგანი ეს ფიეში გადანაწილებას და რიგის მიხედვით დაახლოებით 5-6 პაციენტი ყოველთვიურად რო დავაფინანსოთ, რეალურად ეს პაციენტები ამოიწურება ამით. იცით ხო, თქვენ თუ ეს წერილები წაკითხული არ გაგვდა, თუ არ იცით ეს რა პრობლემაა, ვერასოდეს ვერ მიხდებით პრობლემას. კიდევ ერთი მინდა ვთქვა, ერთ-ერთი მაგ ხალბატონმა რომელიც 27 წელია ასწავლის ესენი როგორ არის მას ნამდვილად ბოლო შანსი აქვს 53 წელს არის და ანუ არ ვიცი მოიწერა და მე თვითონ ვირადად მინდა რომ დავაფინანსო რა შეიძლება ნამდვილად იმიტომ რომ არ ვიცი რა 53 წლის პედაგოგი არის ბოლო შანსი აქვს ნამდვილად ანუ რეალურად არანაირი საშუალება არ აქვს რომ რაიონში ასწავლის და არანაირი საშუალება არ აქვს რომ ის ჩამოვიდეს და ჯეკი თუ შეიძლება დამზადდეს გაიკეთოს ა ერთი წუთით მე მომწერა არ ვიცი მე მგონი იქაც არის ეს წერილი მაგრამ მე მომწერა და
ძალიან ამაღელვებელი შეიძლება. აი ამ გოგონას ახლა ვკითხო 13 წლიანი უშვილობა აქვს. ვინც მე ამოვიღე? წერილი მთავრდება ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზით. მინდა ყველა უშვილო წელს უსურვო შვილოსნობა. იმედი არ მოუშავსო. მიყვარხართ და ყველა მიყვარს. მინდა ბედნიერი და სიხარული ცავსე ოჯახები ქონოდეთ. აი ეს არის ნინა შაინიძე. არც ერთ პედაგოგი. თავიდან თქვი თუ შეიძლება ნინა შაინიძე პედაგოგი. და რა ვიცი. წერილი შაინიძე, რა ვიცი, ასეთი ახალგაზრდა ალბათ არც გიოცნებიათ. ხო, იცით როგორი გადაცემის ბოლო მოგვიწყვეთ ამ წლის? აი რა ვიცი, ერთი ფერმერი არ არის. მე ჟურნალში გამავალწას ყველა ამ წელს ეყოლება შვილი და რა ვიცი, რაღაცა წვლილი მაინც იქნება ჩვენ. მოვიდეთ შვილებით უკვე. ესე იგი, კარგი, მოკლედ, ჩვენ ჩავერთვით ახლა. დიდი მადლობა ამ ყველაფრით, მართლა ძალიან მილი და კარგი, კარგი დასასრულია ესე იგი. წლის შეიძლება რომ დავთავრო, შეკაც მეყოფი. ძალიან. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რაც მოხდა ახლა აქ და რასაც აკეთებ. ჩვენი დროს რა თქმა უნდა, უსმენთ მე მინდოდა ყოფილიყო მაგრამ ვერ მოასარი გამოსვლა. ესე და ჩვენ ახლა ცოტა ხანში ჩვენ სტუდიაში გადავინაცვლებთ სპორტის და ნუ ძალოსნობის თემა გვაქვს ლაშა ტალახაძე სამი ოლიმპიური ჩემპიონი ერთ სტუდიაში მე მგონი ბევრი ქვეყნის სპორტული გადაცემა ვერ დაიკვეხნის ნამდვილად და ხვიჩა კვარაცხელიას ინტერვიუს გვექნება. ასე რომ დაგველოდეთ. შეიძლება შენ გადაცემაში რომ შემოვიდე ისე როგორც შენ შემოხვდა. ჩვენ და ყველას შენ შეგიძლია შემოხვიდე ნოდოს შულე გავიდეს. არა პრობლემა, შენ მოდი. ასე რომ დიდი მადლობა ჩვენს მოყურებელს იმისთვის რომ დღეს გვიყურა და იმისთვის რომ გვიყურებს აგერ უკვე თითქმის 4 თვეა. დღეს დასრულდა ჩვენი ოჯახის პირველი სეზონი და უკვე შევხვდებით 8 იანვარს ერთმანეთს. დიდი მადლობა ბედნიერებას გისურვებთ და გისურვებთ რომ შევხვდეთ პატარა ბავშვებთან ერთად უკვე მომდევნო ახალ წელს ჯანმრთელობას და სიხარულს გისურვებთ. მადლობა. ძალიან კარგი საქმე გააკეთე. მადლობა. დაიწყეთ. ეს არის კარგი.